BMG. დილა მშვიდობისა ყველას, საქმიანად ვიწყებთ პარასკევ დილას და ვიქოქებით სამუშაო კვირის ბოლოს საიმისოთ, რომ უკეთ მოვემზადოთ უქმეებისთვის. ამასობაში, მაინც როგორი იქნება მარიხუანას კულტივაციასთან დაკავშირებული კანონპროექტის ბედი. ფინანსთა მინისტრი ბრძანებს, რომ ეს საზოგადოებაზე იქნება დამოკიდებული. იგი მას გამართლებულად მიიჩნევს ეკონომიკური თვალსაზრისით, თუმცა მის ბენდს მაინც საზოგადოებას ანდობს. საქართველოს ნავთობის დაღრის საერთაშორისო საკომპენსაციო ფონდის აღმასრულებელი კომიტეტის წევრ ქვეყანად აირჩიეს. ამასობაში კი ზუგდიდსა და მარნეულში ავტოსატრანსპორტო საშუალებებზე ტექნიკური ინსპექტირების ორ ცენტრს როგორც იქნა აკრედიტაცია შეუჩერდა. მე მგონი ცოტაა, მეც უნდა შეუჩერდეს. კორუფცია ამ მიმართულებით მძვინვარებს. წელს ექსპლუატაციაში შესასვლელად დაგეგმილი ჰესების ნაწილი გეგმას ჩამორჩა. 2019 წლიდან ერთი თეთრი სიზუსტით ანგარიშწორების პრინციპს დამრგვალების მეთოდი ჩაანაცვლებს. სოფლის მხარდაჭერის პროგრამისთვის გათვალისწინებული 20 მილიონი ლარი მცირე ინფრასტრუქტურულ პროექტებზე დაიხარჯება. Windham Hotels and Resorts-მა მასპინძლობის ჰოსპიტალიტი სექტორის ერთ-ერთმა უმსხვილესმა მოთამაშემ, რომელიც მსოფლიო მასშტაბით 80-ზე მეტ ქვეყანაში 900-მდე სასტუმროთი არის წარმოდგენილი, უახლოეს მომავალში თბილისში ახალი ობიექტის გახსნას აანონსებს. ევროზონის ეკონომიკის ზრდა მიმდინარე წლის მესამე კვარტალში პროგნოზირებულზე ბევრად მეტად შენელდა. ევროსტატის მონაცემების მიხედვით, ევროზონაში შემავალ 19 ქვეყანაში ეკონომიკის ზრდა წლის მესამე კვარტალში წინა ორ კვარტალთან მიმართებით 0.2%, წლიურ დონეზე კი 1.7%-ით არის შენელებული. და დონალდ ტრამპმა ირანიდან ნავთობის მოწოდებაზე ემბარგოს მოქმედების ვადა გააგრძელა. ესეთი ამბებია. გონდოლების შემდეგ სან-მარკოს მოედანზე უკვე ადამიანებიც დაცურავენ. დილა მშვიდობის 29 ოქტომბერს შტორმმა იტალიის ისტორიული ქალაქის ვენეციის 3/4 მოაქცია წყლის ქვეშ. ბოლო 10 წლის განმავლობაში ეს ქალაქის უდიდესი წყალდიდობა იყო. წყალდიდობას ძლიერი ქარიც დაემატა და საბოლოოდ ვენეციაში თითქმის მეტრნახევრით გაიზარდა წყლის დონე. ფაქტობრივად, ბუნებრივად შეიკრა აუზი და თან წყლიანი აუზი. აგერ ვენეციელებმა არც აციეს და არც აცხელეს და შუა სან-მარკოს მოედანზე ხელიც მოუსვეს, გაცურეს და გამოცურეს. მოკლედ არ არიან ასე ვთქვათ გართობის გარეშე დარჩენილი, თლად ცურვაც არ გამოდის, წყლის სიმაღლე დაბლა იწევს, თუმცა ქალაქში გადაადგილება ჯერ ისევ რთულია. ვენეტოს ოლქის გუბერნატორმა ვითარებას კრიტიკული უწოდა და აღნიშნა, რომ მოამინდობამ ქალაქს უდიდესი მატერიალური ზარალი მიაყენა. ჩინოვნიკმა გააფრთხილა მოსახლეობა, რომ სინოპტიკური პირობების გაუარესების შემთხვევაში წყალდიდობამ შესაძლოა 1966 წლის მასშტაბებსაც მიაღწიოს. წყალზე მდგომი ვენეცია ჯერ ისევ წყალშია და დარწმუნებული ვარ, არც რეზინის ჩექმებით გადაადგილება ისეთი ხელოვნება, როგორც ამას დიდი ფიროსმანი ხატავდა. სხვათა შორის, რომლის ნამუშევრების გამოფენაც ავსტრიის დედაქალაქში გრძელდება. ყველაზე გავლენიანი უცნობი. ესე ახასიათებს გერმანული პრესა ქართულ მხატვარს ნიკო ფიროსმანს, რომელსაც იანვრის ბოლომდე ვენა მასპინძლობს.
და რომლის ნამუშევრებიც ალბერტინას მუზეუმში მსოფლიო ლეგენდებთან პაბლო პიკასოსთან, კლოდ მონესთან და ედვარდ მუნკთან ერთად არის წარდგენილი. იკო ფიროსმანი სამყაროთა შორის მოხეტიალე. ამ სახელწოდების გამოფენაზე მხატვრის 29 ნამუშევარი საქართველოს ეროვნული მუზეუმისა და შალვა ამირანაშვილის სახელობის კოლექციიდან არის ვენაში, დროებით ცხადია გადაბარგებული. გარდა ფიროსმანის უნიკალური შემოქმედებისა, ალბერტინას მუზეუმში გამოფენილი არის ასევე ილია აზდანევიჩის ხელნაკეთი წიგნი სახელწოდებით ფიროსმანაშვილი 1914 წიგნში შესულია პაბლო პიკასოს მიერ შესრულებული გრავიურა ფიროსმანის პორტრეტი ევროპული ტურნე აქვს ფაქტიურად ქართულ ხელოვნებას ამ შემოდგომაზე. კარგი ამბები დილის დაწყება მოგწონს და გვიხარია, გვეამაყება ფიროსმანის გამოჩენა მონესა და პიკასოს გვერდზე. და ეს მართლა ერთი გასაოცარი კადრი იყო, რომელიც ბოლო 2-3 დღეა სოციალურ მედიაში ტრიალებს. მაგრამ მოდი რეალობასაც არ უნდა ავწდეთ და როგორიც არ უნდა იყოს ეს რეალობა. მოკლედ ასე რომ არ მოხდეს განსაკუთრებით ფინანსებთან დაკავშირებულ თემატიკაზე. ძალიან მნიშვნელოვანია ვიცოდეთ ყველა ინფორმაცია, რაც ძალიან ძვირი გვიждდება ეროვნულმა ბანკმა ანგარიში გამოაქვეყნა და მათ შეეცადენ აეხსნათ თუ რატომ შეიძლება მოსახლეობა მუდმივად ჩიოდეს ფასების ზრდაზე. ამ ჩივილებსაც აქვს მიზეზები, მაგრამ რამდენად საფუძვლიანია წუხილები, მაშინ როცა საქართველოში 2009 წლიდან საშუალო წლიური ინფლაცია 3.4%-ია და ამისთვის სებმა მთლიანად ეს პერიოდი მიმოიხილა, ანუ 2009-დან 18 წლამდე და შესაბამისი განმარტებებიც მოაყოლა. ოფიციალური სტატისტიკით სამხმარებლო ფასების ინდექსი 2009 წლის შემდეგ 27%-ით გაიზარდა, რაც იმას ნიშნავს, რომ საშუალო წლიური ინფლაცია 3.4% იყო. ამავე პერიოდში სურსათი 59%-ით არის გაძვირებული, ექიმის კონსულტაციის ღირებულება 100%-ით, ხოლო მედიკამენტებზე ფასებმა საშუალოდ 39%-ით მოიმატა. ეროვნული ბანკის ცნობით ამ ჯგუფებში ფასების ცვლილება სამხმარებლო კალათის სხვა ჯგუფების გაიაფებამ დააკომპენსირა. მაგალითად, უძრავი ქონების გაქირავების ფასი დაახლოებით იმავე დონეზე შენარჩუნდა, ხოლო ტანსაცმლის ჯგუფებში ფასების 38%-იანი კლება ფიქსირდება. ეროვნული ბანკის მონეტარული პოლიტიკის ანგარიში ასევე განმარტებულია, რომ სამხმარებლო ფასების ინდექსი ითვალისწინებს მხოლოდ ფასების და არა ხარისხის ზრდას. რის შედეგად ამგვარად დათვლილი ინფლაცია ხარისხის ზრდასაც ინფლაციაში ასახავს. ეს ეფექტი განსაკუთრებით აქტუალურია ჯანდაცვის სფეროსთვის, სადაც ფასების ზრდასთან ერთად მომსახურების ხარისხიც მნიშვნელოვნად გაუმჯობესდა. ფასების ზრდასთან ერთად 2009 წლის შემდეგ დაქირავებით დასაქმებულთა საშუალო ხელფასი საქართველოში 80%-ზე მეტად გაიზარდა. მიუხედავად იმისა, რომ საშუალო ხელფასის აღნიშნული ზრდა სამხმარებლო საქონლის ზოგიერთ კომპონენტზე, მაგალითად მედიკამენტებზე ფასების ზრდას ჩამორჩება, ისჯამურად ფასების საერთო დონის ცვლილებაზე მაინც მნიშვნელოვნად მეტია. აქვე აღსანიშნავია, რომ დასაქმებულების დიდი ნაწილი საქართველოში თვითდასაქმებულია და მათი შემოსავლების შესახებ ოფიციალური სტატისტიკური ინფორმაცია არ მოიპოვება. აი რაც შეეხება შედარებით მოკლე პერიოდით მიმოხილვას, სების პროგნოზით წლიური ინფლაცია 2018 წლის მესამე კვარტალში მოსაოდნელზე მცირედ მაღალი აღმოჩნდა და 2.9% შეადგინა, რაც მონეტარული პოლიტიკის ანგარიშის მიხედვით ძირითადად გლობალურ ბაზრებზე მოსაოდნელზე მეტად გაზრდილმა ნავთობის ფასმა განაპირობა, რამაც საწვავისა და მასთან დაკავშირებული პროდუქციის ადგილობრივი ფასების ზრდისკენ უბიძგა. ბანკის პროგნოზით საშუალო ვადიან პერიოდში ინფლაცია 3%-იან მიზნობრივ მაჩვენებელთან ახლოს შენარჩუნდება. ბოლო პერიოდში გაზრდილია საგარეო სექტორიდან მომდინარე მაკროეკონომიკური რისკები. საქართველოს ძირითადი სავაჭრო პარტნიორი ქვეყნების ეკონომიკური ზრდისა და ინფლაციის პროგნოზის მაჩვენებლები გაუარესებულია, რაც შესაძლოა საქართველოს ეკონომიკასაც გადმოეცეს და ინფლაციის მოლოდინების ზრდასა და სავალუტო ბაზრის მერყეობაზე აისახოს. მიუხედავად ამისა, საგარეო სექტორში გრძელდება დადებითი ტენდენციები, თუმცა გარკვეული შენელება შეინიშნება. საქონლის ექსპორტის წლიურ მასდამ მესამე კვარტალში 21% შეადგინა, ხოლო ტურისტული შემოსავლები ამავე პერიოდში 12%-ით გაიზარდა. ასევე ნარჩუნდება ფულადი გზავნილების დადებითი დინამიკაც, სადაც წლიური ზრდა 12% იყო. ეროვნული ბანკის პრეზიდენტი ამასთან
თავისი ანგარიშის ვიდეო ვერსიაში აღნიშნავს, რომ ინფლაციის მიზნობრივი მაჩვენებლიდან მნიშვნელოვანი გადახრა მოსალოდნელი არ არის. სების საშუალოვადიან პერიოდში ერთჯერადი ფაქტორების აღმოფხვრასთან ერთად მოსალოდნელია, რომ პარალელურად ერთობლივი მოთხოვნაც გაიზრდება გამოშვების პოტენციურ დონემდე, რაც ინფლაციის კვლავ მიზნობრივ ნიშნულთან ახლოს შენარჩუნებას უზრუნველყოფს. აი, რაც შეეხება მონეტარული პოლიტიკის განაკვეთთან დაკავშირებული სების პოლიტიკას, კობა გვენეტაძე საანგარიშო ვიდეოში აღნიშნავს, რომ მონეტარული პოლიტიკის შერბილების საჭიროება კვლავ დღის წესრიგშია, თუმცა გარკვეული ფაქტორები ცხადია გასათვალისწინებელია. დამოკიდებული რამდენად სწრაფად შემცირდება პოლიტიკის განაკვეთი, დამოკიდებული იქნება ერთი მხრივ ერთობლივი მოთხოვნის გაუმჯობესებაზე, ხოლო მეორე მხრივ რეგიონში გაზრდილი მაკროეკონომიკური რისკების საქართველოს ეკონომიკაზე გადმოცემის სიძლიერეზე. მონეტარული პოლიტიკა სებმა რომ უცვლელი დატოვა, ეს უკვე გითხარით, ეხლა დანარჩენზე გავაგრძელოთ. ჩვენ ამდრომდებელი დაკრედიტების წესით ახალ რეგულაციებთან დაკავშირებით განკარგულების ზუსტ ტექსტს, რომელიც თავდაპირველი ვერსიით გუშინ უნდა ამოქმედებული იყო, თუმცა სების განცხადებით ამ ყველაფერმა გიორგოვისთვის შუა რიცხვებამდე გადაიდო. ეხლა უკვე დანარჩენისთვის დროა ანა ლაპიაშვილის შემომეხიდოს, ანა დილომშვიდობის. მშვიდობით გიორგი. მოდი ეს თემა გავაგრძელოთ, რა სიტყვი? ნამდვილად მით უმეტეს მოლოდინი ძალიან მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ თემა განსაკუთრებით საინტერესოა. ველოდებით ვეცნობით იმ ინფორმაციას, რომელსაც კობა გვენეტაძის უწყება დროდადრო ფინანსური განათლების ამაღლებისთვის, უბრალოდ ინფორმაციული განწყობების შექმნისთვის აქვეყნებს და აი ერთი ასეთი პასაჟი უკვე ნახსენები მონეტარული პოლიტიკის ანგარიში მოხვედრილი მიმოხილვაც არის იმისა, როგორ შემცირდა უცხოური ჭარბვალიანობა უნგრეთში, სადაც 2000-იანი წლების შუა პერიოდში საოჯახო მეურნეობების უცხოური ვალუტით დავალიანება მკვეთრად გაიზარდა. მიუხედავად იმისა, რომ ბანკებმა სესხის გაცემის დროს სავალუტო რისკი მცესხებლებს დააკისრეს 2008 წელს ადგილობრივი ვალუტის მკვეთრი გაუფასურების შედეგად ბანკები თავად აღმოჩნდნენ საკრედიტო რისკის წინაშე. უცხოური ვალუტით კერძო სექტორის დავალიანების ზრდის ძირითადი მიზეზი კი განსაკუთრებით ფიზიკური პირებისათვის იყო ადგილობრივი და უცხოური ვალუტის სესხების საპროცენტო განაკვეთებს შორის დიდი სხვაობა და ზედმეტად ოპტიმისტური განწყობა მომავალი რისკების შესახებ. ამასთან ადგილობრივი ვალუტით დაფინანსების დაბალი შესაძლებლობა, ასევე განაპირობები და მიწოდების მხრიდან ბანკების მიერ უცხოური ვალუტით დაფინანსების აქტიურ გამოყენებას. ამას ეროვნული ბანკი ანგარიში წერს და საკმაოდ საინტერესო მიმოხილვა გიორგი სხვათაშორის. კი, გეთანხმებით ცალსახად, მართლა საინტერესო იყო გუშინდელი დღე ამ კუთხით. 2008 წლის გლობალურმა ფინანსურმა კრიზისმა კი უცხოური ვალუტით გაზრდილი დავალიანების ფონზე ანა 2008 წლის ოქტომბერში უნგრეთის ადგილობრივი ვალუტის მკვეთრი გაუფასურება განაპირობა. ეს იყო 2009 წლის მარტამდე გაუფასურება ევროს მიმართ 24%-ით, ხოლო შვეიცარიული ფრანკის მიმართ 34%-ით. უცხოური ვალუტით ფიზიკური პირების სესხების მოცულობა მათი ვალდებულების 70%-ს მიაღწია და ხოლო მთლიანობაში კერძო სექტორის ვალი უცხოური ვალუტით მთლიანი შიდა პროდუქტის 30% გახდა. შემდგომ წლებში გაუფასურების ფონზე უცხოური ვალუტით სესხების წილი კიდევ გაიზარდა მთლიანი შიდა პროდუქტის თუ არ ვშტები 50%-მდე, როგორც ეს იყო ნახსენები. ამავე დროს გიორგი აღნიშნავს ეროვნული ბანკი, რომ კრიზისამდელ პერიოდში კერძო სექტორის დავალიანების დონე განსაკუთრებით დიდი სხვა ქვეყნებთან შედარებით არ ყოფილა. პრობლემის სიმწოვე კი უცხოური ვალუტებით სესხის მაღალმა წილმა განაპირობა, რასაც კრიზისის შემდეგ ხელი მოწყვლადობის ზრდას შეეწყო. საბოლოოდ კი უმოქმედო სესხების წილი საბანკო სისტემაში გაიზარდა, რომელმაც 2009 წლისათვის 8% და 2013 წლისათვის უკვე 16% გადააჭარბა. უნგრეთის მთავრობა ამ სიტუაციის მოსაგვარებლად გახდა იძულებული, რომ განახორციელებინა რამდენიმე ღონისძიება, რომლის ერთი ნაწილი არსებული ვალების პრობლემის მოსაგვარებლად იყო ორიენტირებული, ხოლო რეგულაციების მეორე ნაწილი მიზნად უცხოური ვალუტის ახალი სესხების აღების პრევენციას და მდგრადი დაკრედიტების მიღწევას ისახავდა. ის არაორდინარული ნაბიჯები, რომლის გატარებითაც მთავრობას გაზრდილმა რისკებმა აიძულა, დიდ ფისკალურ ტვირთს წარმოადგენდა. ამ გატარებული ღონისძიების ფონზე კი ფინანსურ სექტორს კრიზისისა და თამდევი რეგულაციების მიუხედავად მაინც არ უზარალია, რამაც დაკრედიტების დამატებითი ვარდნა თავიდან ააცილებინა ქვეყანას. 2014 წელს კი უკვე მთავრობის ინიციატივით განხორციელდა კერძო სექტორის უცხოური ვალუტით არსებული სესხების კონვერსია უკვე ადგილობრივ ვალუტაში. ბანკების გახსნილი სავალუტო პოზიციის გაცვლით კურსზე გავლენის შესამცირებლად კი ცენტრალურ ბანკს მოუწია, რომ 10 მილიარდი ევროს ოდენობის სავალუტო ინტერვენცია განახორციელებინა.
აღადგინა. საბოლოოდ, ვალის კონვერსიამ შეამცირა ადგილობრივი ვალუტით ცეცხლებზე საკრედიტო რისკი ბანკებისათვის, რამაც ხელი ასევე ქვეყნის რისკ პრემიის შემცირება შეუწყო და მონეტარული პოლიტიკის გადაცემის მექანიზმის გაძლიერებას. ცეცხლის შვეიცარიული ფრანკიდან ადგილობრივი ვალუტის ცეცხლებად გადაყვანამ კი მნიშვნელოვნად შეამცირა უკვე ახალი კრიზისის განვითარების ალბათობა 2015 წელს ფრანკის მორიგი გამყარების ფონზე. 2018 წლის პირველი კვარტალის მონაცემებით საოჯახო მეურნეობების ვალი მთლიანში და პროდუქტთან მიმართებით 14.7%-ია, მაშინ როდესაც ის 2010 წლისათვის 30%-ს აჭარბებდა. კი ბატონო. სხვათა შორის ღირს აღნიშნავთ და მადლობა ამანგარიშის მეშვეურებს ამისთვის, რომ 2014 წელს უნგრეთი იყო ერთ-ერთი პირველი მზარდი ეკონომიკის ქვეყანა, რომელმაც შემოიღო პასუხისმგებლიანი დაკრედიტების რეგულაციები და ცეცხლის მომსახურების, ანუ PTI-ს და უზრუნველყოფის კოეფიციენტი LTV, რომლებიც 2015 წლის 1 იანვარს შევიდა ძალაში. ეროვნული ბანკი ხაზგასმით წერს, რომ რეგულაციების მიუხედავად შემცირებული რისკების ფონზე 2014 წლიდან აღინიშნება ბინადრჩენებლობის სექტორში ფასების მნიშვნელოვანი ზრდა, ხოლო 2016 წლიდან საკრედიტო აქტივების გამოცოცხლებაც, რაც შეეხება ეკონომიკურ ზრდას, 2008 წლებში იგი უარყოფითი იყო და ეს უფრო გლობალური კრიზისის, ფინანსური კრიზისის ასახვა იყო, ვიდრე რეგულაციების. ეს დასკვნა ვალიდურია ზოგადად, მაგრამ საინტერესოა ეროვნული ბანკის არითმოცხვების. ეს უკანასკნელი მხოლოდ 2010 წლის შემდეგ დაიწყო. ეკონომიკური ზრდა კი ცეცხლის მომსახურებისა და უზრუნველყოფის კოეფიციენტების დაწესების, ანუ 2014 წლის შემდეგ წინა პერიოდთან შედარებით კვლავ მაღალია და უნგრეთში ის საშუალოდ შეადგენს 3.5%-ს. მათ შორის ბოლო 2 წლის განმავლობაში 4%-ს აღემატება. რა გვიჭირს. მოკლედ ეს ყველაფერი კარგი და ახლა მხოლოდ ერთი კითხვაა, თუ საქართველოს ეკონომიკური ზრდა 3.5 ან თუნდაც 4% იქნება, გვაწყობს თუ არა ჩვენ ეს შედეგი და პირდაპირ უნგრეთს თუ გაუტოლებ ჩვენ თავს, მერე რა თუ doing business-ში და doing business-ის რეიტინგში მაგათ კარგა გაყოლაც უსწრებთ. კიდევ ერთი რეიტინგი მაქვს საქმიანი მაყურებლებისთვის, რომელთ აქ დიდად თავს ვერ მოგაწონებთ გუშინდელივით. ანუ საუბარი არის სულაც უბრალოდ Freedom House-ის მიერ მსოფლიო ინტერნეტის თავისუფლების შესახებ მომზადებულ ახალ ანგარიშზე, რომლის მიხედვითაც მდგომარეობა ძალიან მცირედით, მაგრამ ცოტათი მაინც გაგვიუარეს და მართალია საქართველოს 25 ქული თავისუფალი ქვეყნების სიაშია და ლიდერია ევრაზიის რეგიონში, თუმცა მისი პოზიცია წინა წელთან შედარებით არის თუ არ ვცდები 1 პუნქტით გაუარესებული და ჩვენ ამასაც აღნიშნავთ ამ შემთხვევაში. მართალია საერთო სტატუსს ვინარჩუნებთ, მაგრამ რეიტინგში არ გვაქვს გაუმჯობესება, წინ გადადგმული ნაბიჯი ან რამე მსგავსი, პირიქით ცოტათი უკანაც დავეხიეთ. ანგარიში, რომლის სახელიც არის ციფრული ავტორიტარიზმის აღზევება, საუბარია ეგრეთ წოდებულ ყალბ ახალ ამბებზე საქართველოში, პერსონალური მონაცემების შეგროვებაზე, პროპაგანდაზე და დეზინფორმაციაზე, როგორც დემოკრატიისათვის უმთავრეს საფრთხეებზე. მიუხედავად იმისა, რომ გასულ წელს ინტერნეტი საქართველოში შედარებით თავისუფალი რჩებოდა, ყურადღების ცენტრში მოექცა რამდენიმე საქმე, მათ შორის რეპერების დუეტის და პრეზერვატივების კომპანიის საქმეები, ასევე ეჭვები იმის თაობაზე, რომ საქართველოს ხელისუფლება ჩართული იყო თბილისიდან აზერბაიჯანელი ჟურნალისტის გატაცების საქმეში. ეს მოვლენები შემაშფოთებელია ჩვენთვის, აღნიშნავს Freedom House-ი ანგარიშში, რომელშიც საქართველოს შესახებ საკმაოდ ვრცელ და დიდ მიმოხილვას აკეთებს. ავტორიტეტული ორგანიზაცია აღნიშნავს, რომ ბოლო 1 წლის განმავლობაში საქართველოში მთავრობის მხრიდან სოციალური ქსელების ან სხვა ინტერნეტ პლატფორმების შეზღუდვას ადგილი არ ჰქონია და ასევე სხვათა შორის დადებით ფაქტორად ასახელებს, რომ ახალი კონსტიტუცია ინტერნეტზე თავისუფალ წვდომას ადამიანის ფუნდამენტურ უფლებად აღიარებს. ამასთან საქართველოში იზრდება ინტერნეტის გავრცელების და გამოყენების მაჩვენებელი, მიუხედავად იმისა, რომ საყოველთაო ინტერნეტიზაციის პროექტი არ დაწყებულა და პოლიტიკოსებიც, საჯარო მოხელეებიც სულ უფრო ხშირად იყენებენ სოციალურ ქსელებს მოსახლეობასთან კომუნიკაციის დასამყარებლად. თუმცა ასევე ანგარიშში არის ნახსენები, რომ საქართველოში ადგილი ჰქონდა ცენზურის ნიშნებს და ონლაინ კონტენტით манипуляციებს, როგორც ხელისუფლების, ასევე ინტერნეტ სერვის პროვაიდერების მხრიდან. და ამის მაგალითად სახელდება ინტერნეტ სივრცეში ანტიდასავლური პროპაგანდა და Freedom House-ი წერს, რომ საქართველოში ინტერნეტის და მობილურის გამოყენების მაჩვენებელი გაზრდილია, თუმცა მაღალი ფასი, შეუსაბამო ინფრასტრუქტურა და ინტერნეტის დაბალი სიჩქარე კვლავ
გამოწვევად რჩება. ამ მიმართულებით ფოტოშერის ძალიან დეტალური მონაცემები გამოაქვეყნა ორგანიზაციამ და მათი მონაცემებით 2017 წელს საქართველოს მოსახლეობის 60%-ზე მეტს ჰქონდა ინტერნეტთან წვდომა. საქსტატის მონაცემებსაც თუ მოვიშველებთ, ამავე პერიოდში შინაგან მეურნეობების 71.9%-ს ჰქონდა ამის შესაძლებლობა, თუმცა ასევე კვლევაში ხაზგასმულია ისიც, რომ ინტერნეტის ასევე მობილურის გამოყენების მხრივ საქართველოში ქალაქად მცხოვრები მოსახლეობის წილი რეგიონში მცხოვრები მოსახლეობის წილს უსწრებს. ანგარიში იმასაც ვკითხულობთ, რომ ორ ოპერატორს მაგთის და სილქნეტს ბაზრის 78% უკავია და ამ ორი ოპერატორის ბოლოდროინდელმა გამსხვრებამ ბაზრის კონცენტრაციასთან დაკავშირებით შეშფოთება გამოიწვია. თუმცა საფასო პოლიტიკაზე ამას უარყოფითი გავლენა ჯერჯერობით მაინც არ მოუხდენია. კარგი, და Freedom House-ი ბოლოსთვის წერს ასევე, რომ საქართველოში ონლაინ მედია საკმაოდ მრავალფეროვანია. თუმცა არის ნიშნები, რომ სხვადასხვა წყაროები პოლიტიკურ წრეებთან არის კავშირში. ნახსენებია ანტიდაცავლური და რუსული პროპაგანდა. კერძო სექტორი კვლავ თავს იკავებს ონლაინ რეკლამისგან, შედარებით მცირე ზომის აუდიტორიის გამოწერია ანგარიში, რაც შეეხება სხვა ქვეყნებს, საქართველოს მეზობელი სომხეთი იმ ქვეყნებს შორის მოხვდა, რომლებმაც წლევანდელ რეიტინგში პოზიცია ყველაზე მეტად გაიმჯობესეს, კერძოდ 100 ქულიდან სომხეთს 2 აქვს, მსოფლიოში ყველაზე ცუდი შედეგი ჩინეთს, ირანსა და სირიას აქვს, 100-დან 88, 85 და 33. აბა შევბერეთ ახლა ბიზნეს სიახლეები. ყველას კიდევ ერთხელ ბარაქიან დღეს გისურვებთ. თბილისის მერიამ მის დაქვემდებარებაში მყოფი 76 CP-სა და IP-ს ფინანსური აუდიტის მიზნით გამოცხადებული ტენდერები შეწყვიტა. რას იწყებდნენ და ქუთაისის საკრებულომ კი ტერიტორიების გამოყენებისა და განაშენიანების რეგულირების წესი დაამტკიცა. ქუთაისის მერიამ მიწის ნაკვეთებს განვადებით გაყიდის. თქვენ გაიხარეთ ამ ძალიან მაგარი ამბისთვის, თორე ისევ ნერვიულობდი განვადებების პრობლემებზე საქართველოში აი ამ მოსალოდნელი რეგულაციების გამო, რომელიც ავარაუდოთ ორ კვირაში ამოქმედება რაღაცა ფორმით, რომ რას წარმოვიდგენთ თუ ისევ ჩვენი ქუთაისლები და ქუთაისის მერია გაგვიხალისებდა აი ამ ძიმე ყოფას და განვადებას, როგორც ასეთს, პროდუქტს, ფინანსურს, ეკონომიკურს არ შეექმნებოდა არანაირი საფრთხე და ოჩახ თქვენ, რომ მიწებს ბოლო-ბოლო იქ განვადებით ყიდით და არ დაგვემუქრება არანაირი საფრთხე. კარგი, ანა ლაპიაშვილის დრო არის, რომ შემომიერთდეს უკვე. მას აქვს მზად ეს ყველაფერი. აუცილებელია, რომ ქუთათურებს შემდეგ კვირაში დაუბრუნდეთ, ანა, რა სიტყვი? თან ძალიან ბევრი ამბავი დაგვიბრუნდა და ტრადიციულად საინტერესო და განსხვავებული მიმართულებით ახერხებენ ყველა თემაზე ფიქრს, ზრუნვას და გადაწყვეტილების მიღებასაც. რა იგულისხმება განმავლობაში, გიორგი, რამდენიმე წამში აუცილებლად გაიგებს ჩვენი მაყურებელი და არა მხოლოდ ამ თემას, ძალიან ბევრი საინტერესო ამბავი გვაქვს თქვენთვის გადანახული. საქართველოს გადამცემი ქსელის განვითარების 10-წლიანი გეგმის მიხედვით 2018 წლის ოქტომბრის ჩათვლით 9 ჰიდროელექტროსადგურის ექსპლუატაციაში გაშვება დაგეგმილი იყო, თუმცა ქსელს მხოლოდ 3 ობიექტი მიუერთა. BMG-თან საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემიდან მიღებული ინფორმაციის მიხედვით აღნიშნავს, რომ დაგეგმილი ობიექტებიდან ქსელს ეს 3 მათგანი მიუერთა. ეს არის კირნათი ჰესი, კასლეთი 2 და ხეორ ჰესი. დანარჩენ პროექტებთან დაკავშირებით კი ასეთი ვითარება. ავანი ჰესი, იფარ ჰესი და ხელორა ჰესი მიმდინარე წლის იანვარში და გაშვებული იყო ექსპლუატაციაში. ხადორი 3 ოქტომბერში ჯონოული ჰესი 1 და რაჩხა ჰესის ასაშენებელი თარიღები 2018 წელი იყო კონკრეტული რიცხვის და თვის გარეშე, თუმცა ესაც გადასახედია, როგორც შესაბამის უწყებაში განმარტავენ, იმ შემთხვევაში თუ ეს ობიექტები ქსელს წლის ბოლომდე არ მიუერთა, მათი ექსპლუატაციაში გაშვების თარიღი უკვე მომავალი წლისათვის ავტომატურად გადაიწევს.
ავტოსატრანსპორტო საშუალებებზე ტექნიკური ინსპექტორების ორ ცენტრს აკრედიტაცია შეუერთდა. გადაწყვეტილება აკრედიტაციის ცენტრში წერილობითი მიმართვების საფუძველზე გადამოწმების შემდეგ აღმოჩენილი შეუსაბამობებია. ეკონომიკის სამინისტროს ინფორმაციით 2018 წლის 30 ოქტომბერს აკრედიტაციის ცენტრის კომიტეტის ხდომა შედგა, სადაც განხილული იყო პერსონალური ტექნიკური ინსპექტორების ცენტრებში აღმოჩენილი შეუსაბამობები. საკითხის განხილვის პროცესში კი გამოკვეთილი გარემოებების გამო კომიტეტმა საბოლოო გადაწყვეტილებაც მიიღო. ზუგდიდში და მარნეულში მდებარე ინსპექტორების ცენტრებისათვის აკრედიტაცია შეჩერებულია. თბილისის მერია მის დაქვემდებარებაში მყოფი 76 სიპისა და აიპის ფინანსური აუდიტის მიზნით გამოცხადებული ტენდერი შეწყვიტა. ამის მიზეზი საქართველოს აუდიტორთა, ბუღალტერთა და ფინანსურ მენეჯერთა პროფესიული ფედერაციის მიერ დავების საბჭოში შეტანილი საჩივრები გახდა, რომელიც ნაწილობრივ დაკმაყოფილდა და მუნიციპალიტეტს სატენდერო დოკუმენტაციის გადახედვა დაევალა. მერიაში მიიჩნევენ, რომ გასაჩივრების გამო მნიშვნელოვნად შემცირდა მომსახურების გაწევის ვადა და ტენდერის შეწყვეტა მიზანშეწონილად ჩათვალეს. სატენდერო კომისიის ოქმით ირკვევა ისიც, რომ შემდგომი ტენდერები არა ერთ, არამედ უკვე 2017-18 ფინანსურ წლებზე გამოცხადდება. მომავალი წლის ბიუჯეტის ასიგნებებიდან კი შესაბამისი თანხები იქნება გამოყოფილი. პარლამენტმა ეროვნული ბანკისთვის დამოუკიდებელი აუდიტორი შეარჩია. საკანონმდებლო ორგანოს დადგენილებაში აღნიშნულია, რომ ეროვნული ბანკის 2018-19 წლების ანგარიშების აუდიტორად დაინიშნოს ფირმა შეპს KPMG ჯორჯია. დადგენილებაში ისიც წერია, რომ აუდიტორული შემოწმების სრული ღირებულება 180,000 ლარით განისაზღვრება. ბანკის 18-19 წლების ანგარიშების გარე აუდიტორის ხარჯები ეროვნულმა ბანკმა თავად უნდა გასწიოს. რაც შეეხება KPMG ჯორჯიას, ეს არის პროფესიონალი კომპანია გლობალური ქსელი, რომელიც აუდიტის, საგადასახადო იურიდიული და საკონსულტაციო მომსახურების უზრუნველყოფას წევს. კომპანიამ ქვეყანაში ფუნქციონირება 2013 წლიდან დაიწყო. 2017 წელს საქართველოში ხილის წარმოება მნიშვნელოვნად მცირდება. საუბარია ვაშელზე, რომლის წარმოებაც გასულ წელს 70%-ით იყო შემცირებული, ასევე ქლიავზე, სადაც 55%-იანი კლება დაფიქსირდა და ასევე ლიმონი. შარშან წარმოება 48%-ით შემცირდა მსხლის კულტურის შემთხვევაშიც. ასეთია ეკონომიკის საერთაშორისო სკოლის AISET-ის აგრომიმოხილვის შედეგები, რომელიც სოფლის მეურნეობაში არსებულ მდგომარეობას მიმოიხილავს. AISET-ის კვლევის ცენტრში აღნიშნავენ, რომ 2017 წელი ქვეყნისთვის სოფლის მეურნეობის მოსავლის მხრივ ცუდი იყო. გაზაფხულის ყინვებს ზაფხულის გვალვა მოყვა, რამაც ხეხილის არახელსაყრელი პირობები შექმნა. ამას დაემატა აზიური ფაროსანის გავრცელებაც, რომელმაც სოფლის მეურნეობის კულტურები დააზიანა, თუმცა კვლევითი ცენტრი წერს, რომ პოზიტიური მოლოდინები აქვს და უხმოსავლიანობაზეც უსვამენ ხაზს. კარგ მოსავალს აქვს ნეგატიური შედეგები, რაც ფასის დაწევაში გამოიხატება, აღნიშნავენ ორგანიზაციაში. ასულ წელი ცუდი იყო, კი ნამდვილად ამის გამოც გვაქვს წელს მატებები, მაგრამ აგრეთვე აღსანიშნავია, რომ ზოგადად გვაქვს მატება. ეს ამის დასმის საშუალებას გვაძლევს ის, რომ შემცირებული არის ხილის ფასები. რა თქმა უნდა, ქართული ხილი საექსპორტოდ არის განყოფილი, მაგრამ ძირითადი ნაწილი მაინც ძირითადად მალფუჭებადი პროდუქტი ვინაიდან არის ხილის უმეტესობა ადგილობრივ ბაზარზე მოიხმარება. ხილის ფასები კი გაცილებით შემცირებულია გასულ წელთან შედარებით. თბილისში პლასმასის მწარმოებელი საწარმო აშენდება, რისთვისაც 2 მილიონი ლარის ინვესტიცია განხორციელდება. საწარმოს დასაშენებლად შეპს ევროდრიფს 5435 კვადრატული მეტრის მიწის დაკვეთი და მასზე განთავსებული ნანგრევები სახელმწიფო პროგრამა აწარმოეს საქართველოში ფარგლებში ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს ქონების ეროვნული სააგენტოსგან გადაეცა. ბიზნეს იდეა ინოვაციური სარწყავი ლენტის წარმოებას გულისხმობს, რომელიც პოლიეთილენისაგან იწარმოება და ფართოდ სოფლის მეურნეობაში გამოიყენება. კომპანია წელიწადში 200 ტონა პლასტმასის ნაწარმის გადამუშავებას გეგმავს, ხოლო მზა პროდუქციის რეალიზაცია შიდა და გარე ბაზრებზე მოხდება. ქუთაისის საკრებულომ ტერიტორიების გამოყენებისა და განაშენიანების რეგულირების წესი დაამტკიცა. მერიის არქიტექტურის სამსახურის უფროსის ინფორმაციით დოკუმენტში განაშენიანების კოეფიციენტის დაწევა მოხდა, რომელიც ხელოვნურად იყო გაზრდილი და მთავრობის დადგენილებას არ შეესაბამებოდა. საქართველოს მასშტაბით ქუთაისში ყველაზე მაღალი კოეფიციენტები იყო, რომლებიც შეგნებულადაა გაზრდილი. ამ ახალი წესით კოეფიციენტები ძველ მაჩვენებელს უბრუნდება და მთავრობის დადგენილების შესაბამისობაში მოვა. ქუთაისი აღარ დაემგვანება ბეტონის ქალაქს, აღნიშნავს ზაზა ჩხიკვაძე.
განაშენიანების რეგულირების წესს კი აუცილებელ დოკუმენტად მიიჩნევს ოპოზიცია, თუმცა თვლიან, რომ მშენებლობაზე ნებართვების გაცემის დროს პირადი ინტერესით და სუბიექტური შეხედულებებით სარგებლობის რისკი კვლავ მაღალი რჩება, ყველა ასეთ ნებართვაზე კი კონტროლია საჭირო. ქუთაისი პოსტის ინფორმაციით რეგულირების წესის შემდეგ საკრებულომ უკვე მიწათსარგებლობის და განაშენიანების გეგმა უნდა დაამტკიცოს, რის შემდეგაც მერიამ ქალაქის მთავარ დოკუმენტზე გენერალური განვითარების გეგმაზე მუშაობა უნდა დაიწყოს. ამასობაში ქუთაისის მერია მიწის ნაკვეთებს განვადებით ყიდის. მერიის ეკონომიკური სამსახურის უფროსის გიორგი გიორგობიანის თქმით, მიწის ნაკვეთების ამ ფორმით გასხვისება მხოლოდ სასტუმროების მშენებლობის მიზნით ხდება. საკრებულოს ეს დადგენილება დაგხვდა. ჩვენ მზად ვართ სასტუმროების მშენებლობისათვის მიწის ნაკვეთი ორნაწილიანი განვადებით გავცეთ, ამბობს გიორგობიანი. ქუთაისის მერიამ განვადებით უკვე გაყიდა, მაგალითად ნიკიას ქუჩაზე არსებული სამხედრო დასახლების მიმდებარე ტერიტორიის 3107 კვადრატული მეტრის მიწის ნაკვეთი, სადაც 25 ადგილიანი სასტუმრო შენდება. ასევე დაგეგმილია ავტომანქანების გაქირავების სერვისის შექმნაც. ნიკიას ქუჩაზე განვადებით მიწის ნაკვეთი სასტუმროების ქსელმა შეიძინა. განვადებისგან მიღებულმა თანხამ კი 99,424 ლარი უნდა შეადგინოს. მერიის ეკონომიკური სამსახურის უფროსი განმარტავს, რომ ამ შემთხვევაში ორგანიზაცია თანხას 3 გადახდაში დაფარავს. ბოლო 3 თვეში ბიძინა ივანიშვილის ქონება 150 მილიონით შემცირდა. ბლუმბერგის მილიარდერების ინდექსით თუ ივანიშვილის ქონება აგვისტოს დასაწყისში 5 მილიარდ 820 მილიონი დოლარი იყო, 31 ოქტომბრის მონაცემებით ის 5 მილიარდ 670 მილიონი დოლარია. წლის განმავლობაში ივანიშვილის ქონება ყველაზე მეტად შემცირებული 30 ოქტომბერს იყო და ის 5 მილიარდ 650 მილიონ დოლარს უტოლდებოდა. თუმცა ეს არ არის ერთადერთი სიახლე, რომელიც მილიარდერებთან თუ მსოფლიოში მილიონერებთან დაკავშირებით ამ დროისათვის არსებობს. შვეიცარიული ბანკის UBS-ის ახალი ანგარიშის თანახმად, გასულ 2017 წელს მსოფლიოს მილიარდერებმა ისტორიაში ყველაზე მეტი შემოსავლის მიღება შეძლეს. მათი ქონება დაახლოებით 20%-ით არის გაზრდილი. ვინ და რამდენი შეძლო ქონების გაზრდა, ამას უკვე ანუკა ჯოხაძის სიუჟეტიდან გავიგებთ. შვეიცარიული UBS-ის მონაცემებით მსოფლიოს ირგვლივ მილიარდერების ქონება 8.19 ტრილიონ ამერიკულ დოლარამდე გაიზარდა. ჯერ კიდევ მე-20 საუკუნის დასაწყისში სიმდიდრის უდიდესი ნაწილი ისეთ ოჯახებზე ნაწილდებოდა, როგორებიცაა როთშილდები და როკფელერები. თუმცა UBS-ის ანგარიშის მიხედვით მდიდარი ოჯახებისა და ახალგაზრდა მილიარდერების ახალი ტალღაც გაჩნდა. ამ ადამიანებმა ბოლო 30 წლის განმავლობაში იმაზე მეტი თანხის მობილიზება შეძლეს, ვიდრე მე-19 საუკუნის ბოლოს. ამავე პერიოდში ისეთი ადამიანები გამოჩნდნენ, რომლებიც სულ უფრო აქტიურად ჩაერთნენ ბიზნესში, პოლიტიკაში, საბანკო საქმესა და ხელოვნებაში, რამაც მათი შემოსავლების ზრდაც განაპირობა. გასულ წელს დაახლოებით 2158 მილიარდერმა შეძლო თავისი ქონება 1.4 ტრილიონი ამერიკული დოლარით გაეზარდა, რაც ესპანეთისა და ავსტრალიის მთლიან შიდა პროდუქტზე მეტია. როგორც ექსპერტები ვარაუდობენ, მომავალი 20 წლის განმავლობაში ამ ადამიანების ქონება კიდევ 3.4 ტრილიონი ამერიკული დოლარით გაიზრდება. 2017 წელს 54 ადამიანმა ანდერძის სახით 1 მილიარდის ოდენობის ქონება მიიღო. ექსპერტების აზრით, მდიდარი ოჯახების პირველი თაობა ქონებას ქმნის, მეორე ინახავს, ხოლო მესამე თაობა მას აფართოებს. დევიდ როკფელერი სტანდარტ ოილის დამფუძნებლის ჯონ როკფელერის უკანასკნელი შვილიშვილი იყო, რომლის ქონება 3.3 მილიარდ ამერიკულ დოლარს უტოლდებოდა. მისი გარდაცვალების შემდეგ როკფელერის ქონება ქველმოქმედებას მოხმარდა. ბილ გეიტს ჰქონდა ინიციატივა, რომლის მიხედვითაც მილიარდერები პირობას დებდნენ, რომ მათი გარდაცვალების შემდეგ ქონება ქველმოქმედებას მოხმარდებოდა. ამ ინიციატივას თავის დროზე 180 ადამიანი შეუერთდა. ინიციატივის ხელმომწერებს შორის უორენ ბაფეტიც ფიქსირდებოდა. ინიციატივას ხელი არ მოეწერა მსოფლიოს უმდიდრესმა ადამიანმა ჯეფ ბეზოსმა, თუმცა ბეზოსმა შექმნა ფონდი, რომელიც ბავშვებს განათლების მიღების შესაძლებლობებს თავაზობს, რაზეც ბეზოსმა 2 მილიარდი ამერიკული დოლარი დახარჯა. მილიარდერების უმეტესი ნაწილი ამერიკის შეერთებულ შტატებში ცხოვრობს. 12 წლის წინ აქ მხოლოდ 16 მილიარდერი ცხოვრობდა, ახლა კი მათი რიცხვი 373-ია, რაც მსოფლიოს მდიდარი ადამიანების რაოდენობის დაახლოებით მეხუთედია. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის
პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. საკმაოდ თბილი ნოემბერი გვიდგას და განსაკუთრებით დასავლეთ საქართველოში გარემოს ეროვნული სააგენტო აღნიშნავს, რომ ამინდი განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან შემომავალი თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანების მომატება დასავლეთ საქართველოში იქნება უნალექო დღე, ზოგან მცირე ნალექით და ნისლიან ავარაუდები აღმოსავლეთ საქართველოში. იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარიც და ზოგან ძლიერადაც. სოხუმში მაგალითად 22 გრადუსი იქნება. ბათუმში 23 გრადუს აღწევს ტემპერატურა, ისევე როგორც ქობულეთში. ქუთაისში 24 გრადუსი დაფიქსირდება. ზუგდიდში კი 23. ოზურგეთში დღის განმავლობაში ჰაერი 25 გრადუსამდე გათბება, ონში კი 18 გრადუსია ნავარაუდები. ცოტა აღმოსავლეთისაკენ როგორც გევინაცვლოთ, შედარებით გრილა. გორში 12 გრადუსი იქნება, ცხინვალში 11, მარნეულშიც 11 და რუსთავშიც 11. ახალციხეში 16 გრადუსი დაფიქსირდება, ბორჯომშიც 16 გრადუსია ნავარაუდები. ბაკურიანში 1 გრადუსით ნაკლები, 15 გრადუსია მოსალოდნელი, ისევე როგორც ახალქალაქში. სტეფანწმინდაში კი დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა 7 გრადუსი იქნება. არც ის უნდა გამოგჩეს, რომ თოვლჭყაპია დღეს ნავარაუდები სტეფანწმინდაში. თელავში იწვიმებს და 11 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა. თბილისს რაც შეეხება დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, მცირე წვიმაც იქნება თან ნისლი. იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარიც. მაქსიმალური ტემპერატურა კი 11 გრადუსს მიაღწევს. აი ასეთი ამინდი გველოდება დღის განმავლობაში. ცოტა მოგვიანებით გავიგებთ იმასაც, როგორი ამინდი იქნება უქმეებზე, თუმცა ჯერ დრო არის რომ გადავხედოთ ჩვენი სტუმრების და სპიკერების ჩამონათვალს, ვისაც საქმიანი დილის სტუდიაში უმასპინძლებ და რეკლამის შემდეგ ძალიან საინტერესო თემით და საინტერესო სტუმრებით გიბრუნდებით. ნოემბერს დილას საქმიანად იწყებენ სალომე ვარდიაშვილი, ნაზი მაზანიშვილი, ბახტანგ ბურკიაშვილი, თაკო ჯაფარიძე, ელენე კვანჯილაშვილი და რევაზ ვაშაკიძე. დილა საქმიანია ტელეპირველზე. მოქალაქეები, რომლებიც საცხოვრებელ ფარდს დღეურად აქირავებენ, Georgian Water and Power's მარეგულირებელ კომისიაში უჩივიან. მიზეზი წყლის გადასახადის საყოფაცხოვრებელს ნაცვლად კომერციული ტარიფი დარიცხვა და დაკისრებული ჯარიმებია. მოქალაქეების ინტერესს სემექსში ენერგოომბუდსმენი იცავს. სალომე ვარდიაშვილი აღნიშნავს, რომ იმ შემთხვევაში, თუ მარეგულირებელი მოქალაქეებისათვის მისაღებ გადაწყვეტილებას არ გამოიტანს, კომპანიის წინააღმდეგ დავა სასამართლოში გაგრძელდება. ენერგოომბუდსმენის შენიშვნებს არ ეთანხმებიან კომპანია GVP-ში. კომპანიის კომერციული დირექტორი ამბობს, რომ ყველა იმ ფიზიკურმა თუ იურიდიულმა პირმა, რომელიც კომერციულ საქმიანობას ახორციელებს, შესაბამისი გადასახადი უნდა გადაიხადოს. სხდომა ამ თემაზე და განხილვა მარეგულირებელ კომისიაში გუშინაც უნდა გამართულიყო, თუმცა გადაიდო. 8 ნოემბერს არის ჩანიშნული ამასთან დაკავშირებით შეხვედრა, თუმცა ჩვენ 8 ნოემბერს ვერ დავალოდებით და ამიტომ სალომე ვარდიაშვილს ვთხოვეთ საქმიანი დილის სტუდიაში მოსვლა და ის ჩვენთან ერთად არის. მე მას მივესალმებ. დილამშვიდობის. დილამშვიდობის საქმიან დღეს გისურვებთ. ასევე თითქოს ლოგიკურია კომერციული სტრუქტურების არგუმენტი, მაგრამ ფაქტია, რომ ენერგოომბუდსმენი არ იზიარებს რაღაცა ძირითად პოსტულატებს. ასევე ჩვენ ორთავემ ვიცით სამივემ, რომ წლევანდელი წელი ვერ ჩაივლის ისე სემექს მოუწევს მთლიანობაში სალომე ტარიფების გადახედვა და ამაზე გაზთან დაკავშირებით. დიახ, ამაზე განაცხადები გაკეთებულია. რა რეალობის წინაშე ვდგავართ და რატო ფიქრობთ, რომ 8 ნოემბრის განხილვის შემდგომ, როცა რაღაც სტატუს-კვო გამოიკვეთება, შესაძლოა მაინც დაგჭირდეთ სასამართლოში დავა. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მადლობა რომ ამ თემით დაინტერესდით. ეს არის ახლა ყველაზე აქტუალური თემა, რომელიც პირთად ძალიან დიდ ჯგუფს ეხება და ჩვენ ეს დავინახეთ იმ სხდომებზეც, სადაც საგულშემატკივროდ დადიოდნენ ის ადამიანები, რომელსაც ჯერ ეს არ შეხებია, მაგრამ გულშემატკივრობდნენ იმ ადამიანებს, რომლებსაც უკვე Georgian Water and Power-მა მოსთხოვაზიანი სანაზღაურების სახით საკმაოდ სოლიდური თანხები და პლუს ამას ითხოვს მათ არასაყოფაცხოვრებო ტარიფზე გადაყვანას. აი თქვენ ახსენეთ Georgian Water and Power-ის არგუმენტს
სეგმენტი და აქედან უნდა დავიწყოთ განმარტება. პირები, რომლებიც ეწევიან სამეწარმეო კომერციულ საქმიანობას. ჯერ ეს უნდა გავარკვიოთ ზოგადად და განმარტოთ და კანონმდებლობიდან ამოვიდეთ. ეწევიან ეს პირები სამეწარმეო საქმიანობას თუ არა, არიან თუ არა მეწარმე პირები, ფიზიკური პირები და მერე უნდა შევხედოთ აუცილებლად მიწოდებისა და მოხმარების წესებით დადგენილ განმარტებას, სადაც გვიწერია, რომ ჩვენ არ გვაქვს კომერციული და არაკომერციული ტარიფები, ჩვენ გვაქვს საყოფაცხოვრებო, გვაქვს საყოფაცხოვრებო და არასაყოფაცხოვრებო მომხმარებლები და დღეისათვის განმარტება და განსხვავება აი ამ ორ მომხმარებელს შორის არის სწორედ საყოფაცხოვრებო მიზანი და არასაყოფაცხოვრებო მიზანი. ამიტომაც დიახ, დღევანდელი მოქმედი კანონით ასე არის, ამიტომ მე ვერ დავეთანხმები ვერც მათ განმარტებას და ვერც მათ ქმედებას აი ამ კუთხით და სწორედ ამიტომ ვიცავთ მომხმარებლებს, რომლებსაც უკვე დაეკისრა ზიანის ანაზღაურების სახით ეს თანხები, შუამდგომლობითაც უკვე მივმართე სემეკის საჯარო სხდომაზე, რომ განიხილონ ეს საკითხი, იმიტომ რომ ჩვენ ეგრეთ წოდებული მედიატორული საქმიანობით ვერ მივაღწევდით ამ და ვერც მივაღწიეთ ამ მიმართულებით სამუშაო შედეგი კი ვერ დავდეთ, ამიტომაც დღეს ეს უკვე ოფიციალურად იხილება მარეგულირებელ კომისიაში. ახლა ჩვენი ძირითადი და ესეთი მძლავრი არგუმენტები რაში მდგომარეობს. დავიწყოთ იქიდან, რომ პირები, რომლებიც საცხოვრებელ ფართს საცხოვრებელი მიზნებისთვის აქირავებენ, არც საგადასახადო მიზნებისთვის და არც მეწარმეთა შესახებ კანონის განმარტებიდან გამომდინარე, არ ითვლებიან მეწარმე პირებად. ანუ ისინი სამეწარმეო საქმიანობის განხორციელებელი პირები არ არიან. ჩვენ კანონი გვაქვს მეწარმეთა შესახებ, სადაც გარკვევით წერია, რა ორგანიზაციულ სამართლებრივი ფორმით უნდა არსებობდეს პირი, სუბიექტი, რომ ის ჩაითვალოს კერძო სამართლის იურიდიულ პირად. ეს არის ინდივიდუალური მეწარმე, შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოება, იგივე შპს, სააქციო საზოგადოება, იგივე სს, კომანდიტური საზოგადოება, კს და კოოპერატივი. ასე რომ, თუ აი ამ კონკრეტულად ორგანიზაციულ სამართლებრივი ფორმებიდან არ გვყავს არც ერთი, ეს იმას ნიშნავს, რომ იქ სამეწარმეო, ანუ მეწარმე სუბიექტიც არ გვყავს. არ არის. ცალსახად. მე არგუმენტი მისაღებია. რა უყოთ რეალობას, სალომე, სრულად ვიზიარებ თქვენს არგუმენტებს, როცა ტექნოლოგიური სხვადასხვა ტექნოლოგიური კომპანიების გამოყენებით იქნება ეს დაწყებული ტაქსებიდან, რომელიც არ ეხება ამ შემთხვევაში თქვენს წუხილს და თქვენს საქმიანობას დღეს, მაგრამ რომ მივადგეთ ამ შემთხვევაში იგივე Airbnb-ს, Booking-ს და სხვადასხვა საშუალებებს, ადამიანები ფაქტიურად ეწევიან სამეწარმეო საქმიანობას, გიდასტურებთ, რომ ისინი არ არიან არც შპს, არც იმეწარმეები, საერთოდ არ არიან არანაირ ველზე, ასე ვთქვათ, რეგისტრაციისა და აღრიცხვიანობისა, როგორც საქმიანი ადამიანები, თუმცა ვიცით, რომ აქედან მათ აქვთ შემოსავალი. ეს არის შემოსავალი, რეალური შემოსავალი, რომელიც საკუთარი ქონებიდან, ანუ ქონებით სარგებლობიდან იღებენ ეს ადამიანები და ზოგადად აი ეს Airbnb, Booking.com არის ერთგვარი, აიყო ყველა ქვეყანაში ერთგვარი სოციალური პროექტები, სტარტაპი ასე ვთქვათ, სადაც სახელმწიფო მისცა შესაძლებლობა თავის მოქალაქეებს, რომ მათი ქონება გამოეყენებინათ იმგვარად, რომ მიეღოთ შემოსავალი, მოეზიდათ ტურისტები, განვითარებული იყო ტურისტული სეგმენტი ამით და ხო კომპანია კერძო სტრუქტურა არის, რომელსაც თავისი მხრივ ზუსტად იგივე თანაბარი უფლებები აქვს, სტარტაპი იქნება ის თუ რაღაც 10 წლიანი, 100 წლიანი ვთქვათ, ბექგრაუნდის მქონე კომპანია. დიახ, აი სანამ მაგ შეკითხვაზე გადავალთ, მე როგორ შინაარსი უნდა განვმარტოთ საყოფაცხოვრებო და არასაყოფაცხოვრებო მომხმარებლის, ამას დავასრულებ, იმიტომ რომ სახელმწიფოს მხრიდან რა შეღავათი მიიღეს ამათ და აი ამ ტურისტული სეგმენტის განვითარებისთვის მიიღეს ესეთი უფლება მათ, რომ დარეგისტრირდნენ მხოლოდ გამქირავებელ საცხოვრებელი ფართების გამქირავებელ პირთა რეესტრში. ეს საკითხი მოაწესრიგა ფინანსთა მინისტრის ბრძანებამ, ნუ რა ნახარო, ეს საკმაოდ განვითარდა და რაღაც უკვე რეგულაციას ითხოვდა ფინანსთა მინისტრის შესახებ ბრძანებაში, საგადასახადო ადმინისტრების შესახებ ჩაიწერა ამ პირთა ჯგუფის შესახებ და დაერქვა მათ ფიზიკური პირები. ფიზიკური პირები, რომლებიც საცხოვრებელ ფართს საცხოვრებელი მიზნით აქირავებენ, იბეგრებიან მხოლოდ 5%-ით, შემოსავლების 5%-ით. მაშინ, როდესაც იურიდიული პირებისთვის ასეთი პროცენტი, მოგების პროცენტი არის საკმაოდ მაღალი, ჩვენ ვიცით. ასე რომ ამ ადამიანებს სულ სხვა რეგულაცია მოერგო, ისინი სულ სხვა კატეგორიის ფიზიკურ პირთა ჯგუფად ჩამოყალიბდნენ. ეხლა რაც შეეხება კომპანიას, რომელსაც და ენერგეტიკის სექტორს, რომელსაც აქვს ასევე თავისი მიზნები
მიზნები, თავისი ამოცანები, თავისი კანონმდებლობა, ის რასაკვირველია, ვერ იქნება გაიგივებული ვერც საგადასახადო კოდექსთან და ვერც სხვა კანონთან, ენერგეტიკის სექტორს აქვს თავისი მიზნები, ამოცანები და ისიც უნდა განხორციელდეს და ამ შემთხვევაში კერძო კომპანია GVP, რომელსაც აქვს ასევე თავისი ფინანსური ამოცანები დასახული და ვალდებულებებიც და ხარჯებიც, რა თქმა უნდა, მაგრამ ეხლა მოქმედი წესი, რომელიც კონკრეტულად მომხმარებელსა და ლიცენზიათ კომპანიას შორის მოქმედებს, დღეისათვის ეს არის მიწოდებისა და მოხმარების წესები, რომელიც სემეკმა დაადგინა. დღეისათვის მოქმედებს მხოლოდ აი ეს რედაქცია, რასაც ეხლა ვკითხულობთ. საყოფაცხოვრებო მომხმარებელი, ფიზიკური პირი, რომელიც სასმელ წყალს ყიდულობს და მოიხმარს საყოფაცხოვრებო მიზნებისთვის და არასაყოფაცხოვრებო მომხმარებელი, საყოფაცხოვრებო მომხმარებლის გარდა ყველა სხვა მომხმარებელი. მოცემულ შემთხვევაში აქ გვყავს ჩვენ ფიზიკური პირები, აქ ორგანიზაციული სამართლებრივი ფორმა ხო არ გვაქვს. ჩვენ გვყავს ერთი ფიზიკური პირი, რომელიც არც მომსახურებას სთავაზობს, არც დაცვას, არც გართობას საკუთარ საცხოვრებელ სახლში. ერთი კონკრეტული დიასახლისი, ან ვინმე ფიზიკური პირი, რა მნიშვნელობა აქვს, ვინ იქნება, რომელიც აქირავებს საცხოვრებელი მიზნისთვის. შესაბამისად, იქ ცხოვრების მიზანიც არის ცვლება, საყოფაცხოვრებო მიზანიც არის ცვლება. შინაარსი ვიზზე გააქირავებს სახლს, ხო არ აქვს მნიშვნელობა. წარმოიდგინეთ პირები, რომლებიც ხანგრძლივად ცხოვრობენ დაქირავებულ ბინაში. ის პირი, ვინც მათ სახლს აქირავებს, ისიც ხო გამქირავებელია. ჩვენ ხო აი ამ ადამიანებს ვერ მოვთხოვთ, რომ გადაიხადონ არასაყოფაცხოვრებო მომხმარებლის ტარიფით. შესაბამისად, ვერც იმ პირებს, ვინც დროებით აქირავებენ 1 დღით, 3 დღით, 5 დღით ბინებს, ისინიც არიან ჩვეულებრივი გამქირავებლები, მიზანი არის საცხოვრებელი და ისინიც არიან საყოფაცხოვრებო. ანუ შინაარსი რანაირიც არ უნდა იყოს და ხანგრძლივობა გაქირავების რჩება იგივე, ხო? ამიტომაც თვითონ კანონმდებლობაში არც არაფერია გამოსასწორებელი გარდა შეიძლება აქ რაღაც იყოს საფიქრალი დაუშვათ თუ ეს ენერგეტიკის მიზნებისთვის დაუშვათ ითვლება სამეწარმეო უკაცრავად კომერციული არასაყოფაცხოვრებო მიზანი თუ არის ეს უნდა მაშინ ძალიან კარგად განმარტოს მარეგულირებელმა კომისიამ. მანამდე ჩვენ გვაქვს აი ეს რეალობა, რაც უკვე ვთქვით როგორც საგადასახადო კუთხით, ასევე ჩვენი წესების მიხედვით და ამას სამართლებრივად ვერ შევცვლით ვერაფერს. მიუხედავად იმისა, რომ თითოეული ჩვენთაგანი იქნება ეს ჩვენს მიერ სწორედ ამ მიზნისთვის სალომე, როგორც თქვენ მზადეთ შეძენილი ბინა, რა მნიშვნელობა აქვს დღევანდელი სტატუს-კვო იურიდიულად თქვენი ოფისის გადმოსახედიდან არ იძლევა იმის საშუალებას, რომ ის ცალსახად სამეწარმეო პირად ჩაისახოს. ყოველ შემთხვევაში ის რედაქცია, რითაც თქვენ ხელმძღვანელობთ, არ აძლევს საფუძვლებს ამ კომპანიებს, რომ ისინი დაარიცხონ კომერციული ტარიფით. სწორედ ეს არის ჩვენი დასაბუთება. ანუ ერთია, რომ ის შეიძლება სამეწარმეო საქმიანობად ეს მაინც ვერ ჩაითვლება თუ კანონმდებლობაში, ასე ვთქვათ, მთლიანად არ შეიცვალა ყველაფერი და არ თქვეს, რომ ესენი არიან მეწარმე პირები, იმიტომ რომ თვითონ სამართლებრივ სივრცეშიც მეწარმე ფიზიკური პირის განმარტება არსებობს. საგადასახადო კოდექსში წერია. შეიძლება პირი არ იყოს ორგანიზაციულ სამართლებრივი ფორმით ჩამოყალიბებული, მაგრამ იყოს მეწარმე ფიზიკური პირი, მაგრამ საგადასახადო კოდექსი გვეუბნება, რომ ასეთები არიან მარტო ინდივიდუალური მეწარმეო და აი ის ფიზიკური პირები, რომლებიც მეწარმეთა შესახებ კანონის პირველი მუხლის მესამე პუნქტით ეწევიან რაღაც საქმიანობას და ეს არის არქიტექტურული საქმიანობა, სამეცნიერო, სახელოვნებო, სააუდიტო, სანოტარო ბიუროები და ასე შემდეგ. ანუ იქაც ზუსტი ჩამონათვალია. ასე რომ ეს პირები, რომლებიც მე უკვე ვთქვი, საერთოდ სხვა სფეროში მოაქცია აღმასრულებელმა ხელისუფლებამ და რეალობამაც და მე მოაწესრიგა ფინანსთა მინისტრმა თავისი ბრძანებით. ასე რომ ამ ადამიანებს, მეწარმეებს მაინც ვერ დავარქმევთ, თუ მთელი რიგი კანონები არ შეიცვალა, მაგრამ თუ მარეგულირებელი კომისია გადაწყვეტს, ისინი შეიძლება რაღაც სხვა რეგულაციის ჩარჩოებში მოაქციონ და თქვა რომ ან ეს არის არასაყოფაცხოვრებო მომხმარებელი, ან რაღაც სხვა შუალედური. აი ამ განმარტებით აი საკანონმდებლო ცვლილებების გარეშე რა თქვენ თქვით, როცა სტატუსი უფრო მკვეთრად განისაზღვრება. სემექს აქვს ლეგიტიმაცია რომ რაიმე ფორმის რეგულაციებში აი ამ ტიპის სოციუმი მოაქციოს? ვერ კეთოთ, არ ამგონია რომ ეს სამართლებრივად შესაძლებელია და რაღაცა ლეგალურ გადასახადის გადამხდელად რაღაც ფორმით. უბრალოდ
ცემებს აქვს უფლება განმათქვას და ოღონდ დასაბუთებულად რასაკვირველია, რომ ესენი არიან არასაყოფაცხოვრებო მომხმარებლები. ან რა ვიცი, რაღაც კიდე სხვა შუალედური მოიძებნოს, რომელზეც იტყვის, რომ ესენი მაინც აი ამ საქმიანობას რადგან ეწევიან, რაღაც სხვა არის და არასაყოფაცხოვრებო. იმიტომ რომ დღეისათვის მიზანი არ იცვლება საყოფაცხოვრებო მიზანი. იქიდან გამომდინარე, რიგ შემთხვევებში იყო უკვე ამ ტარიფის ცვლილება, სემიკის გადაწყვეტილების, ისეთი გადაწყვეტილების შემთხვევაში, თუ კი თქვენი მოთხოვნა იქნება დაკმაყოფილებული, ამ მხრივ რაიმე თქვა დამატებითი ნაბიჯების გადადგმა, გარდა უკან დაბრუნებული თქვა სატარიფო პოლიტიკისა, რა შეიძლება თქვენი მხრიდან ანონსის სახით თქვა მოვისმინოთ? პირველი ორი საქმე, რომელსაც ჩვენ უკვე ვიხილავთ, ეს ორივე მოქალაქეს გადაწყვეტილი აქვს, რომ თუ მათი მოთხოვნა არ დაკმაყოფილდება, აუცილებლად ამ საქმეს გაასაჩივრებს სასამართლოში და ჩვენ უზრუნველყოფთ მათ სამართლებრივ დაცვას სასამართლოში. ესე იგი. მოყვებით, გვაინტერესებს თემა, დაველოდებით 8 ნოემბრის განხილვასაც. ესეც დავაზუსტოთ, თუ შეიძლება რომ ეს საკითხი უკვე 15-ში ჩაინიშნა, 15 ნოემბერს. 15 ნოემბერი. დიახ, 15 ნოემბერი არის ის თარიღი, როდესაც ამ საქმის განხილვა გაგრძელდება. იმიტომ რომ ეს არის ძალიან მასშტაბური საქმე, ეს არის ფაქტობრივად ის, რაზეც ჯერ არ უმსჯელია მარეგულირებელ კომისიას, იქ ყავს 5 წევრი, თვითონ თავისი მოსაზრებები აქვს, თავისი შესწავლის სფერო აქვს და ამიტომ საკმაოდ დიდი დრო სჭირდება ამ საქმის განხილვას. მადლობა სალომე ვარდიაშვილს, ენერგოომბუდსმენი გსტუმრობდა სტუდიაში და სხვათა შორის თემას ეხმიანება კიდევ ერთი საკითხი, რომელიც მინდა წარვადგინო, კონკურენციის სააგენტოს მართვის სტრუქტურა არის შესაძლებელი. ამის შესახებ დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტის თავმჯდომარე აცხადებს. ბატონი რომან კაკულია მიიჩნევს, რომ სააგენტოს არა მხოლოდ საკანონმდებლო, არამედ ინსტიტუციურადაც სჭირდება გაძლიერება. ეს მან ჩვენთან ეთერშიც ბრძანა. ასე მხოლოდ რომან კაკულია არ ფიქრობს და ვინ ეხმიანება მის ამ ინიციატივას და მოსაზრებებს, მოდი დავინტერესდეთ და ელენე გოგბერაშვილმა საკმაოდ საინტერესოდ იმუშავა ამ თემაზე. ყველაფერი დასახვეწია მის ფუნქციებში. დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტის ხელმძღვანელი საკანონმდებლო ორგანოდან პირველია, რომელიც კონკურენციის სააგენტოს სტრუქტურული ცვლილებების საჭიროებას ხედავს. რომან კაკულიას მიაჩნია, რომ სააგენტო ვერ პასუხობს არსებულ გამოწვევებს და საკანონმდებლო ცვლილებებთან ერთად მას ინსტიტუციონალური გაძლიერებაც სჭირდება. მას არ აქვს გარკვეული კაფეოდ განსაზღვრული მანდატი, თუ როდის შედის ის გონივრული დაუშვათ ეჭვის არსებობის შემთხვევაში სხვადასხვა ორგანიზაციაში. თავად სანქციები რა შეიძლება განხორციელებს იმ შემთხვევაში, როცა შეერწყმუნდები, რომ კონკურენციის დარღვევასთან გააქვს საქმე, ესეც დასახვეწია, ანუ ვერ პასუხობს ჩემი აზრით არსებულ გამოწვევებს. მთლიანობაში ამას მხოლოდ საკანონმდებლო ცვლილებაც არ უშველებს, აქ ინსტიტუციონალური გაძლიერება ცხადია, მნიშვნელოვანია, მისი დაქვემდებარების ხარისხით ჩემი აზრით უნდა გაიზარდოს. ცვლილებების მომხრე მხოლოდ კაკულია არ არის კონკურენციის საკითხებზე მომუშავე არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლების ნაწილი აცხადებს, რომ სწორედ კაკულია და მისი კომიტეტი გეგმავს იმ საკანონმდებლო ცვლილებების ინიცირებას, რომელიც კონკურენციის სააგენტოსთან ერთად ევროკავშირის ექსპერტებმა შეიმუშავეს და რომელიც სწორედ იქითკენაა მიმართული, რომ სააგენტოს სისტემა შეიცვალოს. აპირებენ მთლიანად სისტემა შეცვალო. კონკურენციის სააგენტოს მაგალითად საბჭო შექმნან, თუმცა ეს ყველაფერი ჯერჯერობით ქაღალდზეც არ არის ბოლომდე დაწერილი. და ეს თადარიგით ახლო მომავალში უნდა მოხდეს კანონპროექტის ინიცირება პარლამენტში თვითონ კომიტეტის მიერ. და როგორც ვიცი, სურვილი არის ის, რომ კომიტეტი სააგენტოს მაგალითად შეიქმნას საბჭო, რომელშიც რამდენიმე ექსპერტი იქნება გაერთიანებული და იმუშავებენ ამ საბჭოს სახელით და უკვე თავმჯდომარის აღარ იქნება მხოლოდ პასუხისმგებლობა, ეს პასუხისმგებლობა გადანაწილდება საბჭოს წევრებზე მთლიანად. კარგი იქნება თუ შეიცვლება და გაკეთდება საბჭო, იმიტომ რომ უფრო მეტი კომპეტენტური პიროვნება იმუშავებს იქ და გადაწყვეტილების მიღება ერთ ადამიანზე არ იქნება დამოუკიდებული. ყველაზე მთავარი ის არის, რომ ეს ორგანო უნდა იყოს დამოუკიდებელი მთავრობისაგან და პარლამენტისაგანაც. არასამთავრობო სექტორის ნაწილი კონკურენციის სააგენტოს რეგულირების სფეროს გაფართოვებას ითხოვს. არის გარკვეული ისეთი ნიუანსები ჩვენს არსებულ კანონმდებლობაში, რომელიც კონკურენციის საუკეთესო პრინციპებთან არ არის თავსებადი. მაგალითად, თუნდაც ის, რომ კონკურენციის სააგენტოს რეგულირების სფეროდან ფაქტიურად გამორიცხულია ბანკები, სატელეკომუნიკაციო კომპანიები, ენერგეტიკის სფერო. მაგალითად, თუ შეამჩნევთ, რომ საბანკო
სექტორში შეიძლება იყოს კონკურენციის ფაქტების დარღვევა, კონკურენციის სააგენტოს არანაირი უფლებამოსილება არ აქვს, რომ დაიწყოს იქ წარმოება, რაც ნამდვილად ხარვეზად მიმაჩნია. კონკრეტულად რა იცვლება უწყების სტრუქტურაში კონკურენციის სააგენტოს მიერ ჩვენთვის გამოგზავნილ წერილში არაფერია ნათქვამი, თუმცა ადასტურებენ, რომ ცვლილებების პროექტი მზადაა და მის ინიცირებას პარლამენტი მოახდენს. საქართველოს პარლამენტი კონკურენციის სააგენტოსთან ერთად აქტიურად მუშაობს საკანონმდებლო ჩარჩოს გადახედვაზე. ევროკავშირის ექსპერტების რეკომენდაციებზე დაყრდნობით მომზადდა ცვლილებები და გადაიგზავნა ყველა შესაბამის სამინისტროში, მარეგულირებელ ორგანოსსა და საპარლამენტო კომიტეტებში. ახლა მომავალში მოხდება კანონპროექტის ინიცირება პარლამენტის უფლებამოსილი პირების მიერ და განხორციელებული ცვლილებების შესახებ გეცნობებად. ცვლილებები შეეხება სააგენტოს სტრუქტურულ მოწყობას, უფლებამოსილებების დახვეწასა და მექანიზმების უზრუნველყოფას, რაც უფრო ეფექტურს გახდის სააგენტოს მუშაობას. კონკურენციის სააგენტოს სტრუქტურული ცვლილებების პროექტს პარლამენტი სავარაუდოდ დღის შუქზე წლის ბოლომდე გამოიტანს. სოფლის მხარდაჭერის პროგრამისათვის გათვალისწინებული 20 მილიონი ლარი მცირე ინფრასტრუქტურულ პროექტებზე დაიხარჯება. თბილისის მერია მეტროსადგურ გოცირიძეს რეაბილიტაციას იწყებს. 780 დევნილი ოჯახისათვის ზუგდიდსა და წყალტუბოში 9 საცხოვრებელი კორპუსის მშენებლობაა დაგეგმილი. ბიზნესი ახლები დავბრუნდით საქმიანი დილის ეთერში ამ წლის გასულ 10 თვეში იანვარ-ოქტომბერში საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ფარგლებში 619 მილიონი ლარი დაიხარჯა. თვეში საშუალოდ 62 მილიონი ლარი. შესაბამისად წლის ბოლოს კიდევ 120 მილიონი ლარი უნდა დაიხარჯოს, რაც იმას ნიშნავს, რომ ამჟამად არსებული წლიური გეგმა 704 მილიონი ლარი დაახლოებით 40 მილიონი ლარით არის გასაზრდელი. 2014 წლიდან მოყოლებული საყოველთაო ჯანდაცვას თავდაპირველი გეგმით გამოყოფილი თანხა არასოდეს ყოფნიდა. მიუხედავად იმისა, რომ ხარჯების შემზღუდველი სხვადასხვა ნორმაა მოქმედა ამ დროის განმავლობაში, საყოველთაო მხოლოდ დასახელებაში დარჩა და რეალურად საყოველთაო აღარ არის, ხარჯების ზრდა მაინც ვერ შენელდა. ეს ჯანდაცვის სერვისების გაძვირები და არაეფექტიანი ხარჯით იხსნება. სამინისტრომ დამატებით 40 მილიონი ლარი ან სხვა პროგრამებიდან ეკონომიით უნდა დააფინანსოს, ან სამინისტროს მთლიანი ბიუჯეტი უნდა შეიცვალოს, რაც 2018 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის შესახებ კანონის ცვლილებასაც საჭიროებს. სოფლის მხარდაჭერის პროგრამისათვის გათვალისწინებული 20 მილიონი ლარი მცირე ინფრასტრუქტურულ პროექტებზე დაიხარჯება. მეიაცკიტიშვილი ამბობს, რომ მთავრობამ გაიზიარა ის ხარვეზები, რაც გასულ წლებში ამ პროგრამას ჰქონდა. ეს ძირითადად თანხების განაწილებისას პრიორიტეტების განსაზღვრას ეხებოდა, რაც თავის მხრივ ბიუჯეტის ათვისების ტემპებზეც უარყოფითად აისახებოდა. ამ პროგრამის მთავარი პრინციპი კი, როგორც მინისტრი აღნიშნავს, შენარჩუნდება, ანუ მოსახლეობა თავად განსაზღვრავს, რა მიმართულებით უნდა დაიხარჯოს თანხა. ხშირ შემთხვევაში სოფლებში არის საჭიროებები მცირე ინფრასტრუქტურული პროექტების, როგორც არის სკვერების მოწესრიგების, საცხოვრებელი უბანში თვითონ უბნის კეთილმოწყობა, შეკრების ადგილების კეთილმოწყობა, სანიაღვრე არხების გაწმენდა, მცირე სამუშაოები, რომელიც იმ უშუალოდ უბნის მოსახლეობისთვისაც იქნება სასარგებლო. აქედან გამომდინარე, ჩვენს პროგრამა აღვადგინეთ არა იმ მასშტაბით, რა მასშტაბითაც იყო გათვალისწინებული იყო ეს პროგრამა მანამდე და გარდა ამისა მივმართეთ ეს პროგრამა მხოლოდ ინფრასტრუქტურულ პროექტებზე. გუშინმა მაიაცკიტიშვილმა აღნიშნა, რომ ცხეთაში მცირე ინფრასტრუქტურულ პროექტებზე გამოცხადებულ მორატორიუმზე გარკვეული შეზღუდვების შესაძლოა მოიხსნას. ის ამბობს, რომ ეს არ აისახება მცხეთის კულტურული მემკვიდრეობის სტატუსზე. რა თქმა უნდა, ეს არის ისეთი შეზღუდვები, რომელიც არ აისახება მცხეთის კულტურული მემკვიდრეობის სტატუსზე. ეს არის მცირე ინფრასტრუქტურული პროექტები პირველ რიგში, მცირე კატეგორიის ან პირველი კატეგორიის შენობა ნაგებობები, ინფრასტრუქტურული სახაზო ნაგებობები, ან როგორც არის მცირე ინფრასტრუქტურული პროექტები. თუ დავინახავთ, რომ ჩვენი საზოგადოება წინააღმდეგი არანაირი კანონპროექტის თავის მოხმობა არ მოხდება, ასეთი არის ფინანსთა მინისტრის ვანო მაჭავარიანის პოზიცია მარიხუანას კულტივაციის კანონპროექტზე და ის ამბობს, რომ თავად ამ კანონს მიესალმება, რადგან ეკონომიკურად გამართლებულია. არ მოხდება არც მარიხუანის და არც ერთი სხვა კანონპროექტის თავზე მოხმობა საზოგადოებაზე. ეს არ იქნება კონსულტაციები, თუ არ იქნება კონსენსუსი და თუ დავინახავთ, რომ ჩვენი საზოგადოება წინააღმდეგია, არანაირ ესე ვთქვათ
თავზე მოხვევას და ასე ვთქვათ ძალით რამე კანონის შეტანას და გატანას არ ვაპირებთ. ზოგი ფიქრობს გასატანია, ზოგი ფიქრობს რომ დასატოვებელია, მაგრამ კიდე გიმეორებთ, ეს არის საერთო ეროვნული კონსენსუსის გზით მიღებული გადაწყვეტილება. მე რაც ვფიქრობდი ამ პროექტზე ვისაუბრე იმედში, გაგიმეორებთ, რომ ეკონომიკურად იყო გამართლებული პროექტი. 780 დევნილი ოჯახისათვის ზუგდიდსა და წყალტუბოში 9 საცხოვრებელი კორპუსის მშენებლობა იგეგმება. ამისთვის მუნიციპალური განვითარების ფონდი უახლოეს დღეებში ტენდერს გამოაცხადებს. სატენდერო პირობები ინფრასტრუქტურის მინისტრმა ფონდის ხელმძღვანელმა კერძო სექტორს გააცნო. შეხვედრაში ჯანდაცვის მინისტრის დაესწრო, რომელიც აღნიშნავს, რომ ამ მიზნით მომავალ წელს ბიუჯეტი კიდევ უფრო მეტ თანხას გაითვალისწინებს. უახლოეს პერიოდში ერთი კვირის განმავლობაში გვექნება გამოცხადებული ტენდერი 780 ბინის მშენებლობის დასაწყებად და ეს ინფორმაცია გავაცანით დღეს ჩვენ პარტნიორებს, კომპანიებს, რომლებიც ამ სფეროში არიან. ზოგადად ამ პერიოდის განმავლობაში 2013 წლის შემდეგ უკვე 16000 ოჯახი დავაკმაყოფილეთ ბინებით. ძირითადი ცვლილებები კონტრაქტში რაც შედის, ეს არის ავანსის მიღების საშუალებას ვაძლევთ, აქამდე არ იყო ეს გათვალისწინებული. ვიძლევით საშუალებას იმისას, რომ ჯარიმები უფრო მობიერი იყოს და არ დააფრთხოს ამითი მონაწილეები. თბილისის მერია მეტროსადგურ გოცირიძეს რეაბილიტაციას იწყებს. სამუშაოებისათვის კი 2045 მილიონი ლარია გამოყოფილი და ტენდერიც გამოცხადდა. რეკონსტრუქციის ფარგლებში სრულად განახლდება მეტროსადგური და ის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისათვის იქნება ადაპტირებული. მოეწყობა შესაბამისი ლიფტიც. აღსანიშნავია, რომ სადგური გოცირიძე დიდუბესთან ერთად ღია ესტაკადის ტიპის ნაგებობაა და ტენდერში წინადადებების წარდგენის ვადა 16 ნოემბერს დასრულდება. პარის დახლებზე ქალბატონებისათვის კი ნახალი სუნამო გამოჩნდა. ფრანგული არომატი ზედი გეინდ ვოლტერს ეკუთვნის, სახელწოდებით Girls Can Do Anything. სურნელი პირველად მედიის წარმომადგენლებისათვის ჯერ კიდევ გუშინ გახდა ცნობილი, დღეიდან კი ის ყველა ქალბატონისთვის ან სულაც მამაკაცისათვის უკვე ხელმისაწვდომია. ზედიგენ ვოლტერი ერთ საღამოს შარდენზე აღმოჩნდა. ღონისძიებაზე სახელწოდებით ქალებს ყველაფრის კეთება შეუძლიათ ფრანგული არომატი დატრიალდა. პარიზიდან პირდაპირ ისიპარის მაღაზიათა ქსელში შეპარული სურნელი ჯერ მხოლოდ მედიის წარმომადგენლებისთვის გახდა ხელმისაწვდომი. საღამო ზედიგენ ვოლტერის კონცეფციას ზუსტად პასუხობდა. შესვლისთანავე ჯერ წიგნებს შეხვდებოდი და შესულს უკვე პარიზში გაგრძნობინებდა თავს. წიგნიც არ მოხვედრილა აქ შემთხვევით. ის შემქმნელის შთაგონების წყარო გახდა. ძალიან საინტერესო სიახლის მომსწრენი გახდნენ მხოლოდ ჟურნალისტები იმ პრესის ღონისძიებით, რომელიც ისიპარიმ დღეს შემოგთავაზათ. ბრენდი ზედიგენ ვოლტერი, რომელიც სათავეს 1997 წელს იღებს ფეშენში, 2017 წლის მარტში ქართველი პარფიუმერიის მოყვარულებს პირველად წარუდგინა ისიპარიმ საქართველოში და ზაფხულის ფეშენ უიკის ჩვენება, რომლის ლოზუნგი გახდათ ქალებს შეუძლიათ ყველაფერი, Girls Can Do Anything, სწორედ ეს სლოგანი გახდა ინსპირაცია იმ ახალი არომატისა ქალბატონებისთვის, რომელიც დღეს დატრიალდა ეს ჯადოსნური არომატი ამ სივრცეში. ფრანგული არომატი სანამ ისიპარის მაღაზიათა ქსელებში გადაინაცვლებს, იქამდე მედიამ არ დააყოვნა და სუნამოს ბრენდის ქვეშ არაერთი ფოტო თუ ვიდეო გადაიღო. საღამოზე ისიპარის მარკეტინგისა და პიარის დეპარტამენტის ხელმძღვანელმა ხატია შამუგიამ საკუთარ ხელწერას არ უღალატა და ახალი სუნამოს მფლობელები ჯერ მხოლოდ მედიის წარმომადგენლები გახადა. დღითი დღე ქალები ამტკიცებენ მსოფლიო მასშტაბით, რომ ნამდვილად შეუძლიათ ყველაფერი და ეს მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ სტერეოტიპს ამსხვრევს მსოფლიო მასშტაბით. სუნამო ისიპარის ერთ-ერთი ივენტზე გავიცანი, არაჩვეულებრივი სურნელი აქვს, ნამდვილად ქალური. ზედიგენ ვოლტერის ახალ სუნამოს ქალებს შეუძლიათ აკეთონ ყველაფერი ისიპარის მაღაზიათა ქსელებში შეხვდებით. ფრანგული არომატი, რომელიც დახვეწილ ფლაკონში არის მოთავსებული, ძლიერი ქალბატონებისთვის შეიქმნა. ზედიგენ ვოლტერის სარეკლამო რგოლიც გაბედული, ძლიერი და თავისუფალი ქალების ინსპირაციით შეიქმნა.
სოფლის მეურნეობის და სოფლის განვითარების კუთხით კი ევროკავშირი საქართველოს უმსხვილესი დონორი რჩება, რომელიც ევროპის სამეზობლო პროგრამა ემპარტით გვეხმარება. სოფლის განვითარების ევროპული მოდელი საქართველოს 8 საპილოტო მუნიციპალიტეტში ინერგება. ამ დროისთვის ევროკავშირის მიერ უკვე 122 ადგილობრივი ინიციატივა დაფინანსებული, საიდანაც 60-ზე მეტი ყაზბეგის მუნიციპალიტეტში გვხდება. ყაზბეგს სალომე ჭიპაშვილი სტუმრობდა და ახლა თავად გაგვაცნობს იმ ბიზნეს ინიციატივების არასრულ ჩამონათვალს, რომელიც ევროკავშირის დახმარებით განხორციელდა. სოფელი გახდეს უფრო მიმზიდველი. ასეთია სოფლის მეურნეობისა და განვითარების ევროპული მოდელი. ეგრეთ წოდებული ლიდერ მიდგომა, რომლის დანერგვას ჩეხური არასამთავრობო ორგანიზაცია People in Need ემპარტის პროგრამის ფარგლებში ყაზბეგში ახორციელებს. აქ უკვე 60-ზე მეტი ადგილობრივი განვითარების ინიციატივა დაფინანსდა. პროექტი დაფინანსებული არის ევროკავშირის მიერ, პროექტს ახორციელებს ჩეხური საერთაშორისო არაკომერციული ორგანიზაცია People in Need და თვითონ ესეთი პროექტების შეფასებას ახდენს ყაზბეგის განვითარების ჯგუფის შეფასების კომისია. ამ შეფასების კომისიაში ყველა არის ადგილობრივი და მიდგომა არის ესეთი, რომ ადგილობრივმა ადამიანებმა უფრო უკეთესად იციან ადგილობრივი საჭიროებები. ყველა პროექტის შერჩევა, ყველა საგრანტო კონკურსების ფარგლებში ყველა ამ პროექტების შერჩევა ხდება აი ამ ყაზბეგის განვითარების სტრატეგიის პრიორიტეტების შესაბამისობით. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრიორიტეტი ჩვენი სტრატეგიის არის შეიქმნას ახალი სერვისები, თუ ტურიზმის მიმართულებით ვფიქრობთ, ახალი ტურისტული სერვისები, რომლებიც აი ამ ჩამოსულ ტურისტებს უფრო დიდი ხნით დატოვებს ყაზბეგში. ყაზბეგის მცხოვრებთა ეკონომიკური გაძლიერება ტურიზმის განვითარების ხელშეწყობით დაიწყო. თანამედროვე კოტეჯი ალეგრია ჰაუსის შიდა ინტერიერის მოწყობა ევროკავშირის დაფინანსებით მოხდა. კოტეჯს თვეში დაახლოებით $3000 შემოსავალი აქვს, რაც მის მოთხოვნადობაზე მიუთითებს. ევროკავშირის გრანტით შეუძლელი შიდა ინტერიერი მომეწყო. ეს არის ავეჯი და ტექნიკა. ეს თანხა იყო $26,000. განთავსების ღირებულება დამოკიდებულია მიწოდავე მოთხოვნაზე, რა თქმა უნდა, მაგრამ მინიმალური ფასი იწყება $100-დან 1 ღამე. იმის გამო, რომ არ არის ყაზბეგში მთლიანი სახლის გაქირავების შესაძლებლობა, ამიტომ დიდი არის მოთხოვნაც, როგორც უცხოელი, ასევე ადგილობრივი დამსვენებლობისთვის. სანამ სოფელ აჩხოts გავწდებით, აქ ევროკავშირმა კიდევ ერთი ბენეფიციარი შეიძინა. მეტალოპლასმასის და ალუმინის კარფანჯრების ადგილობრივ წარმოებას აღნიშნული პროექტი ბიზნესის გაფართოებასა და სერვისების ხარისხის გაუმჯობესებაში დაეხმარა და მას შესაბამისი მანქანა დანადგარებიც გადასცა. ყაზბეგის ტრადიციული კერძის ხინკლის საწარმო გერგეთული. ექსტრემალური თამაშის მოყვარულებისთვის Airsoft-ის კლუბი Airsoft ყაზბეგი. მაღალი ხარისხის რესტორანი გრინშიფი, მინანქრის სახელოსნო, სტეფანწმინდის საბავშვო ბაღის ეზოს კეთილმოწყობა. ეს ემპარტის პროგრამით მხარდაჭერილი ადგილობრივი ბიზნეს ინიციატივების არასრული ჩამონათვალია. დამეხმარა ყაზბეგის განვითარების ჯგუფი, დამაფინანსეს $22,500 ლარით. თანამონაწილეობა ჩემი იყო $12,000 და გავაკეთე აირსოფტი, რომელიც ყაზბეგში არ არსებობს ესეთი რაღაც გასართობის ექსტრემალური თამაში და მე მგონი კმაყოფილები არიან ყველანი, როგორც ადგილობრივები, ისე ჩამოსული ტურისტები. ასე ხდება, როდესაც განვითარების ინიციატივა ქვემოდან ზევით, თაში მოდის, რადგან თემის მონაწილეებმა უკეთ იციან, როგორ დაიხარჯოს მუნიციპალიტეტში შემოსული თანხა. ამასობაში მე შემოვუერთდი საქმიან დილას და სამწუხაროდ ცუდი სიახლით უნდა დავიწყო. გაციფრულებულ სამყაროს თანამედროვეობაში ალბათ რთული წარმოსადგენია ადამიანი, ახალგაზრდა ან სულაც ბავშვი, რომელსაც წიგნის წაკითხვა უნდა და ამას წიგნის არქონის გამო ვერ ახერხებს, რაც არ უნდა რთულად წარმოიდგენდეთ ამას რეალობაში. პრობლემა მართლაც არსებობს და არც გამოგონილია და არც რაღაც სენტიმეტრებზე თამაშს უკავშირდება. სამწუხაროდ კონკრეტულ რიცხვებს ახლა ვერ წარმოგიდგენთ, თუმცა უამრავი მოზარდი წიგნებთან ხელმისაწვდომობის პრობლემის წინაშე დღესდღეობით კვლავ დგას. პრობლემა რეალურია და ერთი ხელის მოსმით ვერც გადაჭრის გზა მოიძებნება, თუმცა არსებობს შესაძლებლობები, რომელიც ძალიან ბევრი ადამიანის მასში ჩართვის შესაძლებლობას მოითხოვს და ამავე დროს საშუალებაც არის ვიყოთ თანამონაწილეები ძალიან კარგი საქმის. 10 დღიანი კამპანიის ფარგლებში მომავალზე ზრუნვისთვის საოკუპაციო ხაზთან ახლოს მცხოვრები ბავშვებისათვის წიგნების შეგროვება იწყება და ამის ძალიან კარგი შესაძლებლობა არის კომპანია ნოვას მიერ მიცემული, მათ შორის ამ პროგრამაში ჩართვის მსურველებისათვის. როგორ? აი ამას უკვე სტუმარი გეტყვის
ნაზი მაზანიშვილი, ნოვას მარკეტინგის და PR-ის დეპარტამენტის უფროსი შემოგვერდა საქმიანი დილის სტუდიაში. ჩემი ცუდად დაწყებული ანამ გამრავალფეროვნა და ხო, ამათ შეიძლება ეს ერთი ხელისმოსმით გადაწყვეტილი პრობლემა არ იყოს და ასე მარტივად მოგვარებადი არ იყოს, თუმცა ინიციატივა მნიშვნელოვანია და თან მნიშვნელოვანია, როცა ბევრს აქვს მასში ჩართვის შესაძლებლობა და ეს არ არის კომპანიისგან რაღაცა. თან ცუდად რა, მე მგონი ნაზი ზუსტად ზაზას შესავლიდან გამომდინარე იყო, ის რაც ნოამ პირადად თქვენმა გუნდმა გადაწყვეტეთ ეს ყველაფერი. ასე რომ ეს არის ის რეალობა, რომელიც შეიძლება დილას არ ხდებოდეს, როგორც ზაზამ თქვა, მაგრამ რეალობას ვერ ავსდებით, ვერც დილით და ვერც ღამე. კი ბატონო, რეალობა არის ეს. სანამ თვითონ პროგნოზირებთ იმის აღქმა და განცდა, რომ ეს არ არის კომპანიისგან, აი ესე უნდა ავიღოთ რაღაცა თანხა, გადავრიცხოთ და თითქოს პრობლემა მოვაგვართ, როცა ბევრს აქვს შესაძლებლობა ამაში ჩაერთოს. აი როგორ და თქვენ რატომ გადაწყვეტთ, რომ ამ ფორმით ყოფილიყავით თანამონაწილეები? კი ბატონო, მოგახსენებთ, რამოდენიმე კვირის წინ დამირეკა ქალბატონმა მოგწალებული ხმით, რომ მას ვთხოვა თანხა ზუსტად იგივეს, რასაც თქვენ ბრძანებთ, რომ შეეძინათ რამოდენიმე წიგნი, ნუ იდეა იყო, რომ უნდა გაეგზავნოთ ბავშვებისთვის, ვისაც ეს წიგნები არ ქონდათ. ნუ ძალიან ხშირად გქონია ესეთი შემთხვევები, რომ გადაგვირიცხავს თანხა და მე ვთქვათ იმის გამო, რომ ან დრო არ გვაქვს, ან რაღაცა ვერ მიყევით და ვერ გავარკვევით რა, როგორ დასრულდა. კი ბატონო, საბოლოოდ ანუ ადრესატონი მიაღწია თუ არა, მაგრამ ხა უნდობლობის თემა ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა არ იყო და იდეა ძალიან მოგვეწონა. გადავწყვეტეთ, რომ ვინაიდან ნოვას აქვს თბილისში და ბათუმში საგამოფენო დარბაზები და ჩვენი მომხმარებლები, დილერების სახით, რომლებიც ყიდიან ნოვას წარმოებულ პროდუქციას არიან მთელ საქართველოში, წამოგვეწყო კამპანია ქართული წიგნი ოკუპაციის ხაზთან და მიგვეცა საშუალება ყველა ქართველისთვის საქართველოს ნებისმიერ კუთხეში, რომ ჩართულიყვნენ ამ აქციაში. ანუ ადამიანები, რომლებიც იჩენენ ინიციატივას და სურვილი აქვთ, რომ თქვათ კახეთიდან, იგივე ფოთიდან, ქუთაისიდან ძალიან ბევრი კუთხიდან ჩაერთონ, ვაწვით უკვე ინფორმაციას, სადაც შეუძლიათ ნოვას დირექტორთან მიიტანეს წიგნი და ამ წიგნების საბოლოო ადრესატამდე მიიტანეს უკვე ჩვენ უზრუნველყოფთ. ანუ ამ შემთხვევაში ამ თქვენი ფანტასტიკური იდეის დამხმარე საშუალება არის ის, რომ მთელ საქართველოში გაქვს ქსელი და ამის საშუალებით უფრო მარტივად შეძლებს. რა თქმა უნდა, თბილისი და ბათუმი არის ცენტრი, მაგრამ რთულია მაინც რომ მიიტანონ წიგნები ერთ ადგილზე, ამიტომ მივეცით საშუალება ადამიანებს, რომ ამ ფორმითაც ჩაერთონ, ამიტომ ისაც სურვილი აქვთ და ძალიან ბევრგან არის ნოვა წარმოდგენილი, შეიძლება ისეთ სოფელშიც კი რომ წარმოდგენა არ ქონდეს და ჩვენ გვექნება საშუალება, რომ ადამიანები ანუ სურვილის მიხედვით ჩაერთონ ყველა კუთხიდან ამ აქციაში. იქნებ რამდენად თქვენ ახსენეთ, რომ ბევრჯერ გვიკავშირდებიან, იყო შემთხვევები ადრეც, რა წიგნებზე არის მაინც მოთხოვნა და ინტერესი, რა საჭიროებებზე საუბრობენ ის ადამიანები, ვინც თქვენთან კონტაქტზე არიან გამოსულები და აი წამოვიღე წერილი. ეს პირველი კომუნიკაციის ამბავია ამაზე? იაკობ გოგებაშვილის დედაინა, რაც მოითხოვეს, ჩემი ოქროს ზარდახშა, სანიკიძის დედა ისტორია, ჯაფარძის ხევალი უფლის. აი ამ წიგნების შეძენას ითხოვდნენ ამ ბავშვებზე არის ორიენტირებული და სასკოლო მასალას უკავშირდება. კი ბატონო, ორიენტირებული, ანუ წიგნები გათვლილია, რომ ანუ ოკუპაციის ხაზთან მდებარე სოფლის სკოლებში, ბიბლიოთეკებს მიცეთ და ბავშვებს და ანუ ბავშვების შესახებ ინფორმაციას ველოდებით, ზუსტად ვინ არიან, როგორ არის დაახლოებით 17 ბავშვია ამ სოფლებში, სადაც ეს წიგნები უნდა გაიგზავნოს. მაყურებელს დაუზუსტოთ შეზღუდული არ არის, ხო? ანუ შეუძლიათ ხატრული წიგნიც მოვიტანოს სკოლის მასალას. უბრალოდ თემა არის ის, რომ წიგნი უნდა იყოს ქართული აუცილებლად. ჩუქნით ქართული ენის სიყვარულით. გასაგები, ანუ ერთადერთი შეზღუდვა ეს გახლავთ, ხო? კი ბატონო, ერთადერთი. ბავშვებს ხშირად სწავლასთან დაკავშირებით არც მეგობრული ურთიერთობა გქონდა, ალბათ რთული წარმოსადგენია, რანაირად შეიძლება წიგნებს ითხოვდნენ ადამიანები, მაგრამ ნამდვილი რეალობა ის ამბავი, როდესაც განსაკუთრებით საოკუპაციო ხაზთან მცხოვრები ბავშვები კი ბატონო, მე რა ბავშვი არის თურმე ერთ-ერთი ასეთი ჟურნალისტი თქვენ შეიძლება ისნობდეთ, მე არ ვიცი. ადამიანი, რომელიც თურმე ასე ცდილობს რომ წიგნები შეაგროვოს და ისეთ ადგილზე, კი ბატონო, ისეთ ადგილზეც ახვედრებს ამ წიგნებს, სადაც ჩვენ ახლა ოფიციალურად ვერ მოხდებით. ანუ ეს ადამიანი კი ბატონო, თქვენი საქმიანობა იქ არ ვრცელდება. კი ბატონო, რა ფორმიდან რომ მივა ნოვას მაღაზიაში ადამიანის, უნდა ჩააბაროს კონსულტანტს საგამოფენო დარბაზში შესასვლელშივე გათავსებულია დიდი ყუთი, რომელიც შეუძლია კი ბატონო, მითითებული არის ანუ აბრაც ეს ყუთით შემოსილია, შეფუთულია, ანუ მიხვდებიან რა დანიშნულებას ატარებს. ანუ კითხვაც არ ჭირდება, შეუძლია პირდაპირ მოათავსოს წიგნებით უკვე ივსება ეს ყუთები. ეს აქცია რაღაც კონკრეტულ ვადაში არის გაწერილი და რაღაც პერიოდის შემდეგ წაიღებთ ამ წიგნებს ერთად თუ რა დრო აქვს მოკლედ სურვილებს წიგნის მიტანისთვის. ვადა წიგნებისთვის არის ჯერ პირველ ეტაპზე სამ სოფელზე ვერ გავბედეთ მეტი რომ ჩაგვემატებინა, მაგრამ დიდი გამოხმაურება მოხმარებლების მხრიდან და გვწერენ თვითონ რომ აი ეს სოფელიც არსებობს და იქნებ იქაც მივიტანთ იქას, ანუ ფიქრობთ რომ ამ სამი სოფლის შემდეგ უკვე დანარჩენსაც გავაგრძელოთ და იმედია მოსახლეობა მოყვარს. ანუ ვიცი ზრდის შესახებ და ვიცი რომ ტემპი ძალიან სერიოზულია, ისე რომ ვერ ციცლით. ხსნაზე დაგპატიჟებთ. უკვე გახსნაზე მიზნებზე ვართ, ხო? უკვე გაემზადა ყველაფერი თბილისში. კი ბატონო. ჩვენ არ ჩერდებით, ვიზრდებით, ვაწარმოებთ მეტ ქართულ პროდუქციას
ნოვაქნის ქართულს და მადლობა თქვენ თანადგომისთვის. მადლობა ნოვას სტუმრობისთვის, მადლობა ნაზი მაზანიშვილს, იგი ნოვას მარკეტინგის და პიარის დეპარტამენტის უფროსია, ძალიან საინტერესო ინიციატივით, რაზეც ნოვა წარდგა დღეს საქმიანი მაყურებლის წინაშე, თუმცა ანონსით ძალაშია, რომელიც გამოსტყურეთ მას და თბილისში მალე ახალი აუტლეტის გახსნის პრეზენტაციაზე დასწრების შესაძლებლობაც გვექნება. კარგი, მოდი ახლა ვნახოთ შედარებით გრძელვადიანი ამინდის პროგნოზი. და სულ რამდენიმე წუთში უკვე დაგიბრუნდებით ძალიან საინტერესო თემით და სტუმრებით. საქმიანი დილა მოქოქილია და ვაგრძელებთ ხოლმე და ხოლმე. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. 2019 წლის 1 იანვრიდან 1995 წელს მიმოქცევაში შემოსული 50 თეთრის უფრო სახალხოდ რომ თქვა მრავალ ჭირნახული პატარა და ოქროსფერი 50 თეთრიანი მონეტების გამოცვლა მხოლოდ საქართველოს ეროვნულ ბანკში იქნება შესაძლებელი. კიდევ ერთი სიახლე, რომელიც ძალაში სულ მალე შევა, ანგარიშწორებისას ფასის დამრგვალების ახალ მეთოდს უკავშირდება. გავნმარტავ, თუ აქამდე 9 არისა და 99 თეთრის ღირებულების საქონლის ყიდვისას გამყიდველს 1 თეთრის დაბრუნების ვალდებულება ჰქონდა, 2019 წლის 1 იანვრიდან ეს ასე აღარ იქნება. ნაღდი ფულით ანგარიშწორებისას 1 თეთრის სიზუსტით განხორციელების პრინციპი ფასის დამრგვალების მეთოდით შეიცვლება. ამ და სხვა საინტერესო თემებზე ვახტანგ ბურკიაშვილთან ვისაუბრებთ, რომელიც საქართველოს ეროვნული ბანკის აღმასრულებელი დირექტორია და ის უკვე ჩვენთან სტუდიაში იმყოფება. მივესალმები მას კიდევ ერთხელ. მოგესალმებით და დიდი მადლობა რომ ამ ამპლუაში ჩვენთან არის პრემიერა. მადლობა თქვენ. დიდი მადლობა. კაი, დავიწყოთ ამ თემით. არა, დავიწყოთ ახალი ამპლუით, მაშინ როგორ მოეწყოთ ეროვნულ ბანკში. მადლობა, შეიძლება. უკვე 10 დღეზე მეტია, რაც შევედი. შესაბამისად დახვდა ძალიან მაღალი პროფესიონალების გუნდი. მართლა ერთ-ერთი გამორჩეული გუნდი, დადასტურებ და ასე რომ ყველაფერი ნორმალურია. ყველაფერი კარგი. თქვენ ასევე დაგვხვდათ, მოდი ეს თემაც მინდა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი დეტალი გვაქვს ამ დამრგვალებასთან დაკავშირებით საკითხავი. დაგვხვდათ სეზონური ამ პერიოდისთვის დამახასიათებელი ლარის ტურბულენტი. კი ბატონო. მაშინ როცა ფუნდამენტალური თემები ყველაფერი წესრიგში არის, ეს არის რეალურად ახსნა. არის თუ არა რაიმე სიახლე, მაინც ახალმა თვალმა, ახალმა სისხლმა რაიმე ისეთი ხო არ დაინახა, რაც შეიძლება ჩვენი საქმიანი მაყურებლისთვის იყოს საინტერესო. კი ბატონო, პირველ რიგში მინდა დავიწყო იმით, რომ ჩემს საკურატორო სფეროს ცილდება. ეს ფაქტია, თქვენი კომპეტენციის ფარგლებში ბატონო ვახტანგ, ბუნებრივია. შესაბამისად, მეოთხე კვარტალი ყველა ვიცით, რომ არის დაძაბული პერიოდი ლარისთვის. რადგანაც საახალწლო მზადება საზოგადოებისთვის, კი ბატონო, ვემზადებით საჩუქრების საყიდელად, ვემზადებით
იმ პროცესებისთვის, რასაც ქვია ახალი წელი. ამიტომ იმპორტიორებიც შესაბამისად ემზადებიან დატვირთვა მოდის დოლარის მოთხოვნაზე, ვალუტის მოთხოვნაზე, რადგანაც მოიმარაგონ მარაგები გასაყიდად, ყოველთვის არის დაძაბული პერიოდი. ამიტომ აქ რაიმე განსაკუთრებული პანიკის მიზეზი ან და გარემოება, რომელიც შეიძლება იყოს დამალული, არის გამორიცხული. ტრადიციული მდგომარეობაა. დღეს დილით ვიდრე ვემზადებოდით გადაცემისთვის, ჩვენმა ტექნიკურმა დირექტორმა თქვა, გუშინდელი საქმის კურსის გაშვების შემდეგ შევიდა 1 წლის წინ ზუსტად ამ პერიოდზე ბლუმბერგის ტერმინალზე, ზუსტად 1-1-ზე ანალოგიური ვითარებაა და მაგერ ახსნაგაც შვიდად და წყნარად. კარგი. იმ ვალუტას მივხვდეთ, რომელთან დაკავშირებითაც ამდენი სასაუბრო ხშირად ჩნდება ხოლმე. სიახლეები აქვს ეროვნულ ბანკს. ნუ არც თლად ციდან მოფრენილი, იმიტომ რომ ვიცოდით რამდენიმე თვით ადრე და ეს იყო ეტაპობრივი, მაგრამ რამდენიმე კვირა რჩება ფაქტობრივად 2019 წლის 1 იანვრამდე, როდესაც 50 თეთრიანების გამოყენება უკვე სრულად იქნება ამოღებული მოხმარებიდან და მეორეს მხრივ მათი გადაცვლა მხოლოდ ეროვნულ ბანკში იქნება შესაძლებელი. ამ დრომდე კომერციულ ბანკებშიც რჩებოდა ეს შესაძლებლობა. როგორი, თქვათ, ფორმით შეიძლება რომ ეს 50 თეთრიანების გადაცვლა მოხდეს ეროვნულ ბანკს? სად უნდა მიმართონ, როგორ უნდა მიმართონ და რას უკავშირდება ეს ცვლილება? კი ბატონო, შესაბამისად 1 იანვრამდე ნებისმიერ კომერციულ ბანკში კიდევ შეიძლება 50 თეთრიანის, ძველი 50 თეთრიანების გადაცვლა. 1 იანვრის მერე იქნება შესაძლებელი ეროვნული ბანკის საკასო ცენტრში, რომელიც მდებარეობს კახეთის გზატკეცილზე, ნებისმიერ დაინტერესებულ პირს ყოველგვარი წინასწარი პროცედურების გარეშე შეუძლია მიმართოს, წარმოადგინოს აღნიშნული ძველი ხურდაფულები, რომელსაც გადაუცვლიან ნებისმიერ ბანკნოტებით, რომელსაც მოისურვებს უნდა ახალ 50 თეთრიანებით, უნდა ნებისმიერი. შეიძლება ქონდეს შენახული ძველი 50 თეთრიანი. ალბათ იქნებიან დაინტერესებული. ნუმიზმატების ექნება ცალსახად დაწვრილებული. რომლებიც ალბათ არ დათმობენ ხო, არ მგონია. თუმცა ხო, ნუმიზმატები ამას არ შეიძლება. შეიძლება მშვალხიძე შევხვდეთ შემდეგი წლიდან უკვე. აი, ბახალო, ამაჩემს რაღაც წრიდან გამომდინარე საკმარისია ეროვნულმა ბანკმა ოპაგონეტაზე დაანონსოს რაღაცა, ფრანკფურტის ბაზრობასთან დაკავშირებული იქნება თუ სხვა რამ, ეგრევე ამბავი ტყდება და ინტერესი იზრდება. კი, ახალი წლები იქნება სიახლეები ამ მიმართულებით. არის დაგეგმილია, ჯერ თავ შევიკავოთ, მაგრამ საიუბილეო თარიღებს ალბათ ხო ახლა საიუბილეო თარიღებსაც კიდევ არის წინასწარ თავ შევიკავოთ, მაგრამ მე მხოლოდ ეს პირობას ავიღებ, რომ 1 წლის თავზე გოცოდინება რამდენმა ადამიანმა მიაკითხა ეროვნული ბანკის საკასო ცენტრში, იმისათვის რომ 50 თეთრიანები გადაესვა, მაგრამ მართლა მაინტერესებს ვინ შეინახა და მე გადაცმა ვინ გადაწყვიტა ამაზე დაკავშირებით. მაგრამ უფრო მეტს მოიცავს დამრგვალების ახალი სისტემა, რომელიც ჯერ რამდენიმე წლის წინ შევიდა ძალაშოცა 1 თეთრიანი და 2 თეთრიანი სავალდებულო გახდა, ხურდის დაბრუნება და კარგი არ მინდა თქმაც არ შველის ხშირ შემთხვევაში, როდესაც ანგარიშტორებას ვახდეთ, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ვალდებულები არიან ხო და აუცილებლად დაგიბრუნეს ხურდა. რატომ გადაწყდა ამის შეცვლა და რა სისტემით მოხდება ამ შემთხვევაში ხურდა ფულის დაბრუნება? ოღონდ ეს დავაზუსტებ, რომ საუბარია ეგრეთ წოდებული ქეშით გადახდის შემთხვევაზე და არ არის საბანკო ანგარიშსა. ხო. საიდან მოვიდა ეს იდეა? გამომდინარე იქიდან, რომ ფულს ახასიათებს დალექვის კოეფიციენტი, რას ნიშნავს? როდესაც მიმოქცევაში არის ფული, წლიდან წლამდე რამდენი პროცენტი შეიძლება დაიკარგოს და აღარ იყოს მიმოქცევაში ესა თუ ის ხურდა იქნება ფული თუ ბანკნოტი. 1 თეთრიანს ქონდა 80% დალექვის კოეფიციენტი. 80% იკარგებოდა წლიდან წლამდე ამოდიოდა ბრუნვიდან, იყო ყოველ წელიწადს გასაახლებელი. ხოლო 2 თეთრიანი 70%. ეს კოეფიციენტები არის იმის მაჩვენებელი, რომ საზოგადოებას არ ჭირდება ეს ხურდაფული. შესაბამისად ის იკარგება, ამიტომ გვიწევდა ყოველწლიურად განახლება შეკვეთა, რაც ნომინალზე ძვირი ღირებულები ჯდებოდა და როცა გადავხედეთ ჩვენ პრაქტიკას, ისევე ევროზონის ქვეყნებს, ფინეთი, ირლანდია, ხა იტალიაც გეგმავს, ეს დამრგვალების პრინციპი ზუსტად იგივე მეთოდით მოქმედებს საკმაოდ წარმატებით. ეს რაც გულისხმობს, რომ ჩვენ შესყიდვის დროს და ნაღდი ფულით ანგარიშსწორების დროს, თუნდაც ნებისმიერ სუპერმარკეტში, მაღაზიაში, როდესაც შევალთ, ყველა პუნქტი არ დამგვალდება, ანუ ყველა პროდუქტი, რასაც ვყიდულობთ, ცალ-ცალკე არ დამგვალდება. დამრგვალება იმოქმედებს მხოლოდ საბოლოო ჯამზე, მაგალითად, ვიყიდე შევიძინე 5, 6 ან 10 რაღაც სხვადასხვა პროდუქტი, ისინი ერთი თეთრი სიზუსტით
დაჯამდება, მაგრამ საბოლოო ჯამი თუ გამოგვივიდა 23 ლარი და 76 თეთრი სულ ბოლო თამაში შესაბამისად იქ უკვე იმოქმედებს 5-ის ჯერადამდე დამრგვალების პრინციპი, რაც ნიშნავს იმას, რომ თუ იქნება 51 თეთრი ან 52 თეთრი, გადავიხდით ნაკლებობით 50 თეთრს, თუ იქნება 53 ან 54 თეთრი, გადავიხდით მეტობით 55 თეთრს და იგივე პრინციპით 15 ზევით 6 და 7-ზე ისევ 50-მდე ჩამოვალთ, 56-ზე 57-ზე და მეტობით უკვე დავუყოლდებით ზედმეტი ხელის მოძრაობებისგან დავისვენებთ როგორც ფაქტიურად ჩვენ იდეაში გარკვეულწილად ერთ-ერთი მიზეზი ვახტანგ რასაც გისმენთ იყო რომ გარდა იმისა რომ გაუმართლებელი ხარჯია სტატუსი დღეს ანუ ამ შემთხვევაში ვკარგავდით ფულს ჯამში ხო? რა თქმა უნდა, ეს იყო მთავარი პრინციპი, რადგანაც ჩვენ შეიძლება ხარჯი გავამართლოთ იმით, რომ საზოგადოებაში საჭიროა, ეკონომიკაში საჭიროა, გჭირდება, ამას რა თქმა უნდა, ეროვნული ბანკი აიღებდა თავის თავზე და გააგრძელებდა მომსახურებას, თუმცა ვხედავთ, რომ 80% დანალექი ნიშნავს, რომ 80% იყრება ამ ფულის, იკარგება, არ აქცევს ხალხი ყურადღებას. შესაბამისად, ზედმეტი ხარჯია, ზედმეტი თავის ტკივილია ისევე როგორც კომერციული სექტორისთვის, ასევე ჩვენთვის. ამიტომ იქნება მიღებული გადაწყვეტილება რომ ზუსტად არ ქონდეთ ეს რიცხვები და პრინციპში მაგრამ რა გვიჭდებოდა წლიურად ერთ-ერთიანების და ორ-ერთიანების დამზადება ხომ არ გახსოვთ მომავალი 3 წლის განმავლობაში მინიმუმ 500-დან 600.000 ლარამდე დაგჭირდებოდა ერთ-ერთიანების და ორ-ერთიანების ბეჭდა მართლა დაკავშირებულია კი ბატონო ანუ ყოველ წელს ეს დანალექი რომელიც უბრალოდ ჰაერში მიდის შესაბამისად ძალიან დიდი თანხა ამდეს ვერ ვფიქრობ ნამდვილად კი ზუსტად გვაქვს დათვლილი შესაბამისად კომერციულ სტრუქტურებს ან მომხმარებელს რამე ცვლილებას თუ მისცემს რეალურად ეს ერთ და ორ-თეთრიანების დამკვირვება თუ არავითარ რადგანაც ზუსტად 5 ჯერადამდე ანუ 2 ციფრია რომელიც მეტობით მრგვალდება 2 ციფრია რომელიც ნაკლებობით ისინი ერთმანეთს აბალანსებენ ის რომ მომხმარებელს რაღაც გაუძვირდეს ან რაღაც გაუიაფდეს აბსოლუტურად ნოლია ეფექტი აქ შეხებაში საერთოდ არ არის ეს კომპონენტი შესაბამისად ის იქნება კიდევ ვიმეორებ ხალხს არ ეგონოს საზოგადოებას რომ თითოეული ფასი თუ დახცე რაღაც ნახა ის დაუმრგვალდება ყველა ცალკე ეს არის ჯამური საბოლოო რაც უკვე ჩვენ კასასთან მივალთ უნდა გადავიხადოთ და ისიც მხოლოდ ნაღდი ფულით ანგარიშწორებისას საბანკო ბარათით ან გადარიცხვით ანგარიშწორებისას ისე ერთ-ერთიანზე დამრგვალდება აქ არანაირი ცვლილება არ გვექნება უბრალოდ ნაღდი ფულით ანგარიშწორებისას საბოლოო ჯამი და არა თითოეული კომპონენტი რასაც შევიძინოთ ეს იყო ის ნონკეში ვახტანგ ზუსტად და ეხლა უპასუხეთ ანუ ბარათით გადახდისას ჩვეულებრივად ძველი წესით მიდის და ნაღდი იმითი სალაროსთან 1 იანვრიდან ამაზე კიდე ბევრს ვისაუბრებთ BMG და ეროვნული ბანკი ერთად შემდეგი ხნის განმავლობაში არ ვიცი ახლა არ მგონია მან თქვენში განსაკუთრებით ის გამოიწვიოს მაგრამ სიხარულენა პირიქით არის საუბარი რომ შეიძლება ერთი პროდუქტი შეიძინოთ შეიძლება შეიძინოთ მთელი კალათი და სალაროსთან ყოფნისას არის პრინციპი დამრგვალებისა დაახლოებით 2 თეთრის პარიტეტზე თუ სხვაობით თუ როგორ თქვა მეტობით ან ნაკლებობით და ესე მოხდება ამ ყველაფრის დამრგვალება და მე მგონი პირიქით ძალიან კარგია მაშინ როცა ბიუჯეტი 9.5 მილიონი წელიწადში 3 წლის განმავლობაში 9.5 მილიონი სრულად არაფერში გამოსაყენებელი მონეტების გამო ხდება. კარგით, მე მაინც დავსვამ სამოვალო გეგმებზე კითხოს, მაშინ რადგან მიხვდათ თქვენ რომ არ გაახვალთ რაღაცებს, მაინც მინდა კითხოთ იქიდან გამომდინარე, უკვე 10 დღეა რაც შეუდექით თქვენი მოვალეობის შესრულებას, რა გეგმები გაქვთ, რაც შეგვიძლია დღეს გაგვიზიაროთ და გავუზიაროთ მაყურებელს. მთავარი გეგმები მოდის ახალ ტექნოლოგიებზე. შესაბამისად, მომავალი არის ახალი ტექნოლოგიების, ჩვენს ძალიან ამბიციური გეგმები გვაქვს. IT მიმართულებით, როგორც საგადამხდელო სისტემებში და ჯერჯერობით კონკრეტიკისგან თავ შევიკავეთ, მაგრამ იქნება ძალიან დიდი ცვლილება. წინ გადადგმული ნაბიჯი, ასევე შიდა პროცედურებისთვის ვგეგმავთ IT სოფტების დანერგვას, რომელიც უზრუნველყოფენ პროცედურებს უფრო გამჭვირვალედ და უფრო მეტი ანალიზის საშუალებას მოგცემს, ამ თუ სინერგება და სრულდება ერთ-ერთი კიდევ მსხვილი პროექტი, რომელზეც შემდგომში შეგვიძლია შევხვდეთ, ვისაუბროთ, როცა უკვე ამას წარმოებაში გავუშვებთ და გვექნება საჯაროდ შეგვიძლია, ხო, მაგაზით საუბარი. კომპონენტები იქნება, რომელზეც საჯაროდ შეგვიძლია საუბარი, რა თქმა უნდა, კომპონენტები, რომელიც არ შეგვიძლია იმაზე ვისაუბრებთ. წარმატებები, ვახტანგ, დიდი მადლობა მობრძანებისთვის, ვახტანგ ბურკიაშვილ, საქართველოს ეროვნული ბანკის
აღმასრულებელი დირექტორი ვსტუმრობდა ჩემო ბატონო სტუდიაში ძალიან ბევრ საინტერესო თემებზე ვისაუბრეთ და აგერ შევიპირეთ რომ ძალიან ბევრი მახალ ინიციატივაზე მომავალში ცხადია იმ ნაწილზე რომელზეც საჯაროდ შეიძლება საუბარი გვექნება სტუდიაში მსჯელობა ერთი სიუჟეტიც კიდევ მეუხედავად იმისა რომ ეს არ არის მისი საკურაციო სფერო ბატონმა ვახტანგმა ახსნა ლართან დაკავშირებული турბულენტის სეზონური მომენტები ამაზე გუშინ სიუჟეტიც მოამზადა საუმე ელენე გოგვერაშვილმა და სწორედ ეს სიუჟეტი ვნახოთ ვიდრე გავაცილებ ჩვენ სტუმარს. დღევანდელი ვაჭრობის შედეგად ლარი მცირედით გამყარდა, თუმცა ეროვნული ვალუტა დოლართან მიმართებაში გაუფასურების ერთ-ერთ მაღალ ნიშნულს ინარჩუნებს. გუშინდელი ვაჭრობის შედეგად ლარის კურსი დოლართან მიმართებაში 2.72 ნიშნულზე დაფიქსირდა, რაც 2018 წლის რეკორდული მაჩვენებელია. დოლართან მიმართებაში ლარმა გაუფასურება 10 აგვისტოდან დაიწყო, როცა 1 დოლარი 2.46 ლარი ღირდა. დღეს კი ლარი 25 პუნქტით არის გაუფასურებული. სპეციალისტები ლარის გაუფასურებას რამდენიმე ფაქტორს უკავშირებენ. მთავარი ფაქტორი მაინც არის ამ შემთხვევაში ლარის მასასა და დოლარის მასას შორის დისბალანსი. რამოდენიმე თვისთვის სწორედ ამიტომ აკრიტიკებდით ეროვნული ბანკის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას, აუცილებლად სარეზერვო ნორმასთან დაკავშირებით ლარში ჩამოვიდა 5%-მდე, ხოლო კონვერტირებულ ვალუტასთან მიმართებაში გადაწყვეტილება არ მიუღიათ. ლოგიკურია ეს, იმ წუთ ასევე არ ახდენს ზეგავლიან პერიოდში, ეს წარმოქმნიდა ჭარბ, ესე ვთქვათ, მასას. ჭარბი მასა უკვე როგორც კი პროცესი, ტენდენცია გამოიკვეთება დოლარის კურსის გაუარესებისკენ, მერე უკვე მოლოდინს სწრაფად ქმნის და მოლოდინი ხდება მერე უკვე ფაქტორი. პირველი ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემი აზრით აქ არის სწორედ მოლოდინების ფაქტორი. მოლოდინების ფაქტორი არის მძაფრი მაშინ, როდესაც ნდობა ინსტიტუტების მიმართ არის ძალიან დაბალი. მეორე ფაქტორი გახლავთ ის, რომ სავაჭრო ბალანსი, როგორც სტატისტიკა გვიჩვენებს ჩვენ, გაუარესდა. ასევე პირდაპირ უცხოური ინვესტიციების რაოდენობაც ძალიან უმნიშვნელოდ იზრდება, რაც რა თქმა უნდა გარკვეულ გავლენას ახდენს. ლარის გაცვლითი კურსი ერთ-ერთი ფაქტორია, რის გამოც საცალო ქსელში საწვავის ფასი ბოლო წლების მაქსიმუმზეა. ბრენდირებულ სადგურებზე საწვავის ფასი 2.36, 2.70 ლარს შორის მერყეობს. ნავთობიმპორტიორები ფასების მორიგ მატებას არ გამორიცხავენ. ბოლო 4 წლის განმავლობაში ნავთობის ფასი არის ყველაზე მაღალ ნიშნულზე, რაც 4 წლის განმავლობაში დაფიქსირდა. ასევე ამას ხელს უწყობს, რომ ფასის დასის რომ გაცვლითი კურსით სამწუხაროდ ასევე შეცვლილი არის და ბუნებრივია რეაქცია ეტაპობრივად იქნება იმპორტირებულ პროდუქციაზე. დღესდღეობით ჩვენ ქსელში მცირედით მოხდა გაზრდა, იმედს ვიტოვებთ, რომ ეს ტრენდის დის შეჩერებული იქნება. წინააღმდეგ შემთხვევაში თუ გაგრძელდება ტრენდის დის, როგორც საერთაშორისო ფასის, ასევე გაცვლითი კურსის ადეკვატური ზომები იქნება მიღებული და სამწუხაროდ ფასების გაზრდა გარდაუვალი იქნება. ლარის მერყეობას მტკივნეულად განიცდის ბიზნესი, სადისტრიბუციო კომპანიებისთვის ლარი კრიტიკულ ნიშნულს უკვე გადასცდა. იმის ხარჯზე არ ხდება ძირითადად კომპანიებში ფასების გაზრდა, ეს არის უფრო მეორე ხარისხოვან პროდუქციაზე საუბარი, ეს არ მაქვს პირველ ხარისხოვან პროდუქციაზე საუბარი, რომ უბრალოდ შეინარჩუნონ კომპანია, კონდეთ ბრუნვა ისევ იმის იმედად, რომ ლარი დასტაბილურდება, თქვათ თებერვლის თვეში, მარტის თვეში ან აპრილის თვეში რაღაც ზაფხულში რაღაცა დაბალანსდება, შედარებით უფრო მეტ მოგებაზე გავლენდა, თქვათ ამის ხარჯი ხდება აკუმულირება, თუმცა ნუ ეს თავისთავად სამხრივად ვიტყვი, რომ კარგი არ არის, მაგრამ ფაქტია ამ რეალობაში გვიწევს ბოლო 4 წელია ცხოვრება. კურსის ცვლილება უფრო რეალურად ურტყამს იმ ტიპის პროდუქტებს, რომლებიც სამოხმარულო კალათაში არ არის. ანუ უფრო მაღალი დონის ესე ვთქვათ პროდუქტებს და შესაბამისად მას ზეგავლენ ამ შემთხვევაში ინფლაციაზე არ აქვს. ანუ ინფლაციის კუთხით გავშალე მე ამ შემთხვევაში. თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ კურსის გავარესებას მოქალაქეებზე არ ექნება ზეგავლენა. აბსოლუტურად მერწმუნეთ, რომ ამ შემთხვევაში მოქალაქეების ჯიბეებიდან ხრება თანხები კურსის ცვლილების გამო და რა მნიშვნელობა აქვს გაძვირებული კალათის გამო ესე ვთქვათ დაზარალდება მოქალაქე თუ გადაზარალდება კურსის ცვლილების გამო. სამომხმარებლო ფასების ცვლილებას რომ გადავხედოთ, წლიური ინფლაციის დონე სექტემბერში გაზრდილია 0.3%-ით, რაზეც გავლენა იქონია თავის მხრივ სურსათსა და უალკოჰოლო სასმელებზე ფასების 1.8%-იანმა მატებამ. უფრო კონკრეტულად, ბოსტნეული გაზრდა 8.7%-ით, თევზეული 5.1%-ით, ხორცი და ხორცპროდუქტები 3.3%-ით, პური და პურპროდუქტები კი 2.1%-ით. წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით ფასები გაზრდილია ალკოჰოლური სასმელების, თამბაქოს, კომუნალური გადასახადებისა და ჯანმრთელობის დაცვის ჯგუფებზეც.
როგორ შეიძლება სტარტაპების ახალისება, როგორ შეიძლება დამწყებ ბიზნესებს ხელი შეუწყო და ამავე დროს შექმნა პლატფორმა, რომელიც განავითარებს საწყის ეტაპზე მყოფ ბიზნესსა და სერვისის მომხმარებლების ერთმანეთთან დაკავშირებას. ამ კითხვას პასუხი TBC ბანკმა Business Tools G-ის საშუალებით პასუხი უკვე გასცა. Business Tools G ეს არის პლატფორმა, რომელიც ბიზნესისთვის ერთგვარ სივრცეს ქმნის, სადაც ტექნოლოგიურ პროდუქტებზე ინფორმაციის მიღება, გაცვლა, შედარება და გამოყენება შესაძლებელი. ჯამში ამ საკითხს არაერთხელ გვისაუბრია საქმიანი დღის ეთერში, მაგრამ დღეს დეტალურად უნდა აგიხსნათ, გაჩვენოთ და წარმოგიდგინოთ, რას წარმოადგენს Business Tools G და ამაში თაკო ჯაფარიძე, TBC ბანკის პროექტების მენეჯერი დაგვეხმარება. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ დილიდან ჩვენთან ერთად. მიხარია რომ ფაქტიურად ონლაინ გვექნება სრულად, ანუ ვიზუალიზაცია წარმოუდგინოთ ადამიანებს, რომ უფრო პრაქტიკულად შეძონ იმის გამოყენება, რაზეც TBC ბანკის გუნდი შრომობდა. რა თქმა უნდა, ორი სიტყვით თუ შევღოთ საიტზე, სტრუქტურას ახსნის საიტის Business Tool G ამ საიტზე შესვლა პირდაპირ search-ში ჩაწერეთ შეგიძლიათ, მაგრამ ასევე TBC Business G-დანაც ერთ-ერთი მთავარი კომპონენტი არის, საიდან შეგიძლიათ გადახველეთ. საიტის პირველი ნაწილი ეძღვნება საძიებო სისტემას, სადაც როგორც კომპანიის სახელით, ასევე პროგრამული უზრუნველყოფის სახელით შეგიძლიათ მოძებნოთ კონკრეტული გადაწყვეტა. შემდეგ უკვე მეორე ნაწილზე გადადიოთ, სადაც გვაქვს ძირითადი ახალი დამატებული პროგრამული უზრუნველყოფები და იქ გვაქვს ესეთი ფუნქცია მაჩვენე მეტი, საიდანაც უკვე მთლიანად რამდენი გადაწყვეტაც არის განთავსებული, ყველა შეგიძლიათ რომ ნახოთ. ამას მოსდევს ბიზნეს ბლოგის ნაწილი, სადაც ჩვენ აქტიურად ვანთავსებთ სხვადასხვა ინფორმაციას, იქნება ეს ბიზნეს ტრენდების შესახებ, ახალი უზრუნველყოფების შექმნის შესახებ თუ სხვა და ბოლოს უკვე რეგისტრაციის ნაწილი გვაქვს, სადაც თუ შევალთ, შეგვიძლია ვნახოთ, რომ აქ რეგისტრაცია შეგიძლიათ როგორც იურიდიულ პირად, ასევე ფიზიკურ პირად. ეს ყველაფერი ერთად თავს რისთვის იყრის, სანამ დეტალურ ნაწილებზე გადავიდოთ და სხვადასხვა მიმართულებით კიდევ ჩავშლდეთ, რა გახდა ამ ყველაფრის გაერთიანების, გაკეთების იდეა, ვინ უნდა იყოს მომხმარებელი, ვისზე გათვალეთ და რეალურად როგორ გროვდებიან ამ პლატფორმაზე წარმოდგენილი სხვადასხვა კომპანიები. რა პრინციპის მიხედვით არჩევთ თქვენ და თავად ვისთვის არის უფრო მოსახერხებელი, რომ ეს პლატფორმა გამოიყენოთ? პლატფორმის შექმნის იდეა წამოვიდა იქიდან, რომ რეალურად როცა ჩვენ დაგვჭირდა რაღაც გადაწყვეტების მოძებნა, ვერ ვიპოვეთ ადგილი, სადაც საქართველოში შექმნილ უზრუნველყოფებზე მოვიპოვებდით სრულ ინფორმაციას. Business Tool G-ის მიზანი არის, რომ მოუყაროს თავი ამ ერთ სივრცეში ყველა იმ კომპიუტერულ პროგრამას, მობილურ აპლიკაციას თუ სხვა ვებ სერვისს, რომელიც საქართველოში იქმნება, ოღონდ კონკრეტულად ბიზნესებში რაღაც პროცესების ავტომატიზებისთვის. შესაბამისად, ამ პლატფორმას ორი ძირითადი მომხმარებელი ყავს, ესენი არიან დეველოპერები და კომპანიები, რომლებიც ქმნიან ამ გადაწყვეტას ბიზნესებისთვის და მეორე მხრივ ესენი არიან ბიზნესები, რომლებიც ყოველდღიურად ცდილობენ თავიანთი პროცესები გაამარტივონ და ამისთვის სჭირდებათ რაღაც ტექნიკური გადაწყვეტილებები. ეს მიზანი დასახულია, ისიც ზუსტად ვიცი და გუშინ ვათვალიერებდი, ბევრი კომპანია ამოვიცანი, მათ შორის TBC არაერთ პროექტში ჩართულები, რომ ისინი თავისთავად ინტეგრირებას აკეთებენ, მაგრამ პრინციპი თქვენი მოძიება არის ასეთი კომპანიების თუ თავად გიკავშირდებიან, ანუ სად არის ამოსავალი წერტილი. თავი მიზანი ან პლატფორმის არის, რომ თავისით, ასე ვთქვათ, მოვანდომოთ ამ კომპანიებს და ადამიანებს, რომ აქ განთავსდნენ, რადგან ანუ ჩვენ ყოველთვის არ მიგვიწდება ინფორმაცია თუ ვინ ქმნის კონკრეტულად ამ გადაწყვეტებს, იმიტომ რომ არიან ეგრეთ წოდებული ფრილანსერები, რომლებიც ასე ვთქვათ, არსად არ არიან განთავსებული და იღებენ ინდივიდუალურ დაკვეთებს, არ მუშაობენ არც ერთ კომპანიაში და შესაბამისად ჩვენ მათ შესახებ ვერ ვიკებთ. ამიტომ ჩვენ თავაზობთ აქ განთავსებულ კომპანიებს PR და მედია მხარდაჭერას, რაც ესე ვთქვათ мотиваცია უნდა იყოს მათთვის, რომ ან გაქცევას. არის თან ასეთი ფრილანსერი, რომელსაც საშუალება ექნება პლატფორმა გამოვიდნენ დღის შუქს. რა თქმა უნდა, ასე შემდეგ და მით უმეტეს თუ იცი რომ დაინტერესებული ადამიანი მიაკითხავს ამ საიტს და სხვა ალტერნატივების გვერდით ჩვენ შეთავაზებას განიხილავს, როცა არჩევანი შესაძლებლობა კიდევ უფრო მარტივია, მაგრამ არის თუ რამე კონკრეტული კრიტერიუმი, რაც უკვე ვახსენეთ, რომ ის მორგებული უნდა იყოს რაღაცა გადაწყვეტებზე, რომელიც უკავშირდება საოპერაციო სისტემების მოქმედებას, ფრილანსერს ადამიანს თქვა შეიძლება არ ქონდეს აქამდე რაიმე პორტფელი, რომლითაც ის შემოგთავაზებს საკუთარ თავს და ახალ პროექტს. თუ მხოლოდ არსებული ერთი პროგრამით და პროექტით შესაძლებელი არის, რომ ამ შემთხვევაში თქვენ ის შესთავაზოთ. ანუ რეპუტაციულად თვითონ საიტისათვის რამდენად მნიშვნელოვანია, ან ხომ არ არსებობს რაიმე ბარიერი, რომელთაც შეიძლება Business Tools G-ზე ვიღაც მოხდეს და ვიღაც ვერ მოხდეს. ფილტრი არის. დიახ, რეალურად თავარი ფილტრი არის
სწორედ ეს რომ რაღაც მინიმალური პორტფოლიო მაინც უნდა გააჩნდეს კომპანიას, რადგან რეგისტრაციის დროს ჩვენ ამას უყურებთ, ანუ რა აქვს მას გაკეთებული და რას თავაზობს ბიზნესებს, შესაბამისად, ანუ ცარიელი ესე ვთქვათ პროფილი აქ ვერ განთავსდება, რადგან ჩვენ ვერ შეგვექმნება შტაბ-შტილება იმის შესახებ, თუ რა შესაძლებლობები აქვს ამა თუ იმ კომპანიას თუ ფრილანსერს. თუმცა სხვა შეზღუდვები რეალურად არ გაგვაჩნია, ანუ მთავარია ეს უზრუნველყოფა იყოს ბიზნესისთვის და რაღაცას მის ყოველდღიურ საქმიანობაში ამარტივებდეს. და არანაირი გადასახადი არ უწევს. გადასახადი არანაირი. თქვენ ახსენეთ ფაქტობრივად უფასო PR და მარკეტინგი, რომელიც ერთიანად თავს უყრის ამაში. რეალურად რა შესაძლებლობა ჩნდება ამ პლატფორმიდან იმ კომპანიებისათვის, რომლებიც ბიზნეს ტულსჯზე რეგისტრირდებიან? ფაქტობრივად ან წარმოიდგინეთ, რომ ეს არის გადაწყვეტების სოციალური ქსელი, ანუ აქ შეუძლიათ თავიანთი პროფაილი შექმნა და სხვადასხვანაირი ქავერებით, ესე ვთქვათ, ძირითადი ფოტოებით, თავიანთი პროგრამის აღწერილობებით წარმოაჩინონ თავიანთი თავი. გარდა ამისა, ჩვენ გვაქვს სხვადასხვა მოგეხსენებათ TBC-ში არხები, რომელსაც ჩვენ მათ მიუძღვით კონკრეტულად მათი უზრუნველყოფების წარმოსაჩენა და ჩვენ ეს პროცესი უკვე დავიწყეთ, მაგალითად წინა კვირაში გავუშვით ასეთი წარმატების кейსი ბროტმაისტერსა და დარიექს შორის. დარიექსი არის კომპანია, რომელიც ბროტმაისტერს უზრუნველყოფს სალაროს პროგრამით, წაწარმოს პროგრამით და ასე შემდეგ და ყოველდღიურ პროცესებში აქტიურად მოიხმარენ მის პროდუქტს და ჩვენ ამაზე გადავიღეთ ვიდეო, რომელიც აქტიურად ჩვენ სოციალურ მედია არხებში გავუშვით. ანუ რეალურად ბიზნეს ტულსჯზე დარეგისტრირებული კომპანია საბოლოო ჯამში შემთხვევაში შანსია ყველა იმ სიკეთით ისარგებლობს, რასაც TBC ბანკს სამიმართულებითაა განვითარებული და ბოლო წლებში მეტუმეტეს უფრო აქტიურად არის ჩართული. საბოლოო ჯამში ყველა სერვისი მიიღებს წარმატების შემთხვევაში. კი, აბსოლუტურად. ანუ ჩვენ თავაზობთ სხვადასხვა არხებს გარდა ვიდეოებისა, გვაქვს ბლოგის შეთავაზება, გვაქვს PR მხარდაჭერა და სხვადასხვა ფორმატები, რაც მათ შეუძლიათ რომ გამოიყენონ. თუ ეს გარკვეულწილად არის სოციალური ქსელი, ამ შემთხვევაში უკვე მომხმარებლების მხრიდან მაინტერესებს მე როგორც ვთქვათ ერთ-ერთი ბიზნესის წარმომადგენელი რომ დავინტერესდე რამდენიმე ერთი და იგივე მომსახურებით ოღონდ სხვადასხვა კომპანიის მხრიდან. რა თქმა უნდა იქნება დეტალებში სხვაობა, მაგრამ ვთქვათ იმ აღწერისა რომელსაც ეს კომპანიები თავად შემომთავაზებენ, რამდენიც შემიძლია გავიზიარო გიორგი ზაზას ან თქვენი რეკომენდაცია თუ არის ამ შესაძლებლობა, სადაც ერთგვარი რივიუები იქნება უკვე მიღებული მომსახურების ან რაღაცა ჩათი შეიქმნება ან რაღაცა მსგავსი ასეთი ხო გამოცდილების გაზიარება შეფასების სისტემა რომელიც კონკრეტული მომსახურების მიღების შემდეგ პირველ რიგში ჩვენ გვაქვს ესეთი ფუნქციონალი საიტზე შეადარე პროდუქტი, სადაც შეგიძლიათ ორი ერთმანეთის მსგავსი პროდუქტი, ასე ვთქვათ, შეადაროთ ერთმანეთს თავიანთი კონკრეტული მახასიათებლების მიხედვით, თუმცა რივიუების ნაწილი ძალიან მნიშვნელოვანია და ეს პლატფორმის განვითარების შემდეგი ეტაპი არის, რაზეც უკვე მუშაობთ. ძალიან საინტერესო იქნება დარწმუნებული ვარ. საიტის მუშაობასთან დაკავშირებით მე მგონი მცირე ახსნა და ექსკურსი კი იყო ამ ეთერში და დარწმუნებული ვარ ძალიან მარტივად მოძებნით საძიებო სისტემაში. ძალიან ფრენდლი საიტია, რაც ახლა ცალსახად და კიდევ ერთი რაც ცალსახად მინდა დავამატო, რომ მაინც ვფიქრობ რომ მიუხედავად ბევრი მიმართულებისა, რომელიც ბიზნეს მედიას განვითარებულია, გონია რომ BMG უნდა დავუსვათ აქ, იმიტომ რომ ჩვენი გამოწვევა მაგალითად რომ ჩვენ ვარ დაინტერესებული თაკო წლის ბოლომდე ვიპოვოთ პარტნიორი, ვინც შეგვიქმნის აპლიკაციას. მახსოვს ეს წინა იმიდან გამომდინარე და რატომაც არა, თუ ესე თან პროფილური კომპანიები იყრიან თავს, TBC-ა, რომელთანაც ჩვენ მთელი 4 წელიწადია რაც ბიზნეს მედია არსებობს, ესე ვართ თანამშრომლობაში, მე მგონია რომ კიდევ ბევრ კვეთას ვიპოვით, რომელზეც მაგალითად თვითონ BMG-ს გუნდი არ ფიქრობს და ვერ ფიქრობს შეიძლება. იდეაში ბიზნეს ტულსჯის ერთ-ერთი მთავარი მიმართულება სწორედ ეს არის, რომ ანუ აჩვენოს ბიზნესებს რა შეიძლება რომ მათ დასჭირდეთ, იმიტომ რომ არიან სიტყვაზე სტარტაპები, რომლებმაც შეიძლება ვერ წარმოიდგინონ წინასწარ რა შეიძლება თავიანთ ყოველდღიურ პროცესებში დასჭირდეთ. აქ გვაქვს ეს კატეგორიები, რომლებიც მათ მიანიშნებენ, ასე ვთქვათ, რა შეიძლება თქვათ ადამიანური რესურსების მართვით თუ ბუღალტერიის თუ ფინანსების სხვადასხვა მიმართულების მიხედვით დასჭირდეთ ყოველდღიურ საქმიანობაში. ისე თუ გაქვთ სტატისტიკა, ყველაზე ხშირად რომელი მიმართულებით ინტერესდებიან ბიზნეს ტულსჯზე კონკრეტული თქვათ კომპანია? თვითონ აპლიკაციას აქვს ესეთი პატარა ღილაკი, სადაც ჩანს რამდენჯერ არის კონკრეტული აპლიკაცია ნანახი. სხვათა შორის ახალი დამატებულები ხშირად არის ესეთი წამყვანი აპლიკაციები, თუმცა ჩემი დაკვირვებით ბუღალტერიის პროგრამული უზრუნველყოფა ერთ-ერთი ყველაზე პოპულარულია. კი, ყველაზე მოხმარებადიც არის ერთ-ერთი და ნუ, იმიტომ რომ ყველაზე საჭირო არის შეიძლება ითქვას ნებისმიერი კომპანიისთვის შესაბამისად. კი,
აი, ძალაშია მიღებით მეც მეორეჯერ მithos აგერ თაგავს თანდასწრებით და მე გავაგზავნებ თვალიერებას კომპანიას. კი ბატონო, დიდი მადლობა თაგო ჯაფარიძეს, TBC ბანკის პროექტების მენეჯერს. იმედია რომ კიდევ ერთი აგური შევძინეთ Business Tool-ის პოპულარიზაციას, რომელიც მართლა ძალიან სიმპათიურად გამოიყურება და იმედია რომ ესევე მიიღებს ყველა მოხმარებელი, ვინც მასშია და ვინც არ ახართ მასში TBC ბანკთან. ეხლა კიდევ ერთი მოგზაურობა მინდა შემოგთავაზოთ. ვიდრე თაკოს გავაცილებთ. ყაზბეგის შემდეგ სვანეთი. ყაზბეგის შემდეგ კი ბატონო სვანეთი, დიახ, არ შეიძლება რომ ამ სიუჟეტის გამეორება არ მოხდეს, მით უმეტეს როცა ის ესეთ მაღალ დონეზე არის შესრულებული. სრულიად საქმიანი ვიზიტით მყოფი სვანეთში დავით ჯალაღონია, ჩვენი გუნდის სხვა წევრებთან ერთად. დატკბა და დარეტიან და რა იქაურობით, მიაგნო ერთ არაჩვეულებრივ ოჯახს, ვიბლიანების ოჯახს. თუმცა ეხლა მარო ჯაჭვლიანი ალბათ გამიწყრება ამის შემხედვარე რომ მე რატო არ მახსენებო ხო და ვახსენებ აგერ ორთავეს და მოდი ძალიან საინტერესო ისტორიით დავთქვეთ რომელიც დავით ჯალაღონია მომამზადა. ახლა ზღვის დონიდან 1600 მეტრ სიმაღლეზე ნაკრის თემის სოფელ კიჩხილდაში ამოვედით. ეს არის შემოდგომის სვანეთი მკაცრი ზამთრის მოლოდინში. აქ ერთადერთი გვარი ვიბლიანების შემორჩა, სოფელი პრაქტიკულად დაცლილია და ჩვენ ახლა ამოვედით, რომ გავიცნოთ ეს ოჯახი. გამარჯობათ, კეთილი იყოს თქვენი აქ მობრძანება. მობრძანდით, შემოდით. ვალერი ვიბლიანი აქ დაიბადა. მეხსიერების პირველ შრეებში ასეთი სურათია. ეზოკარს მშობლები და და-ძმები ავსებენ. სოფელში რამდენიმე კომლი ცხოვრობს, შემდეგ ნელ-ნელა მდელოებზე ნასახლარები ჩნდება. და ბოლოს ამ პეიზაჟთან ორნი რჩებიან. ვალერიმ და მარუმ შვილები ბარში გაისტუმრეს. აქ კი სტუმრის გამოჩენას თვეობით ელოდებიან. ყოველთვის მოსულიყოთ ამ ღარიბ ოჯახში და ბედნიერი ფეხი მოგეტანოთ და ჩვენც ბედნიერი ხალხი ვართ და დასელოდებით ჩვენგან. თქვენგან ველოდებით გულ თბილ სიკეთეს. სიკეთეს სოფელში მარტო დარჩენილი ოჯახისთვის თავისი სახელი აქვს. არ ახსოვს ამ თემში საკუთარი თავისა და ღმერთის გარდა სხვისი მე და დოდესმე ყოფილიყო. თუმცა ერთი კაცის მონდომება აქ გადასარჩენად საკმარისი აღარ არის. ჯერ ოქტომბერია, მაგრამ მალე დაზამთრდება. თოვლი არემარეს აავსებს და ამ ბილიკებზე ცხენიც ვეღარ ივლის. ამიტომ სიკეთეს სახელით გზას ითხოვს და ამ გზავნილის საჭირო აუდიტორიასთან მიტანას, თორემ თავად წერილი პრემიერ-მინისტრის სახელზე უკვე დაწერა თან არაერთი. წერილებში კი ჯერჯერობით მხოლოდ ადრესატების სახელები და თარიღები იცვლება, პრობლემა ისევ რჩება. წვალობ, ძალიან ძიმე მაშინ გვაქვს დატარებული ცხოვრება პირობებში. არაფერი დახმარება თავრობისგან არ მოდის. თუ შეუძლებთ ჩვენი ვაკეთებთ ყველაფერს. ახლა დიდი ისა გვაქვს დაწერილი განცხადება, რომ მიუმართავთ პრემიერ ახალ მინისტრს ჩვენი სოფლის ყველა ცხოვრები. თუ რამეს გახდება, შევეხვეწებით, რომ 2 კილომეტრი გზა ვერ მოგვიჭრა სახელმწიფომ ეს უბრალოდ მე მწვენია მაგალითად და საქირავე ტრაქტორს ვეძებ რომ ჩემი ხარჯები გავიღო და ეს მონაკვეთები მოუჭრა. სამისო თავრობა არ არის მზად ალბათ ერთი ოჯახის გულით არ გაიღებს ალბათ თანხას. ასეთი განწყობის მიუხედავად არ იფიქროთ რომ მე-7 წლეულის მიწურულს ამ კაცს სკეპტიციზმი შეეჩვია. პირიქით უსასრულო ზამთრის დღეებში გამოსავალს ყოველთვის პოულობს. მერთმა დაგვიფარო რა წამლებით ყველაფრით მომარაგებული ვართ, მაგრამ ხო უნდა იცოდეს სოფელმა ხან ტელეფონი დენი არ არის ხდება 3-4 დღე ამ კვირაობით არ არის დენი აზიანებს მაშინ მე მაქვს ჩემი გამოთვლილი თხილამურები სვანური ბაჯდები და მივდივარ ცენტრალურ სოფელ აი ქვევით ლახამულა რო ამ სოფელში შევდივარ სოფელში უბრალოდ დაველაპარაკები და მოვბრუნდები და მოვდივარ სახლში ჩემ ქალს უყვები მშვიდობა ყველგან მეთქი შინდაბრუნებულს დიასახლისი ძირითადად ასეთ გარემოში ხდება. ჭურჭელი ხელში აქვს და საქონელთან მიდის. სწოლა მთავრდება რძე იწურება და ამოდის ყველი, რომელიც საბოლოოდ დამუშავების არაერთ ეტაპს გადის და აღწევს ამ პროდუქტისთვის უმაღლეს ხელოვნებას. ეს არის სვანური ყველი ადგილობრივი დასახელებით ნარჩვ. ეს არის ძალიან საინტერესო ყველი, იმით რომ საერთოდ არ ფუჭდება.
არავითარ შემთხვევაში ეს რომ კონდეს 3-4 თვე არ გაფუჭდება ასე. ოღონდ როცა ხმარობ, მაშინ ყოველთვის უნდა დაიცვა ერთი რამ წესი. უნდა იყოს თანაბრად ყველგან. ერთ ადგილას მარტო რა მოიღო ის არ შეიძლება. თანაბრად ისევ დაახურავ სახურავს და ისევ თვალამ სიმძიმის არა, მაგრამ ცოტა სიმძიმის ისევ უნდა დაადო ქვაზევიდან. აქ ყველში მთლიანად ხდება, კარაქით აქ რჩება ყველში და არის უძვირფასესი საჭმელი ყველი ეს. უძვირფასეს პროდუქტებს იშვიათად ამოსულ ტურისტებსაც სთავაზობს. სახელდახელო წარწერით სახლის ფასადზე სტუმარი იგებს, რომ დარჩენა საიმედოა. საინტერესო აქ მხოლოდ ლანდშაფტი არაა. ოჯახმა ტრადიციები დარწმენა აქამდე ისე მოიტანა, როგორც წინაპრებისგან ისწავლა. Zavai, mat zitabili xtiakavanu anqavna madiusi jerimodian shudi badon xati nashdebilano nabnerilano skeptizano zabili xtiakmadiusi jerimodian. ოჯახის უფროსი სვანურ ენაზე წმინდა გიორგის სახელობის ამ პატარა ტაძარში ლოცულობს. მამა პაპისგან გადმოცემით იცის, რომ ძეგლი მე-8 საუკუნით თარიღდება. ბარის სოფლებიდან სალოცავად აქ საეკლესიო დღესასწაულებზე ამოდიან. მათ დასახვედრად კი როგორც შეუძლია ტაძარს თავადაც ინახავს, თუმცა ამბობს, რომ ეს საკმარისი არ არის. ამას უნდა კიდო კირი, მესამე შემოვლა უნდა, მე ახალი ყავარი უნდა გადაუხუროთ. აი აქედან ტრაპეზონის სალოცავი რაც არის, ეს გაზაფხულზე უნდა ახალი ავაშენოთ, ბლოკით უნდა ავაშენოთ და თუ ვინმე დაგვეხმარება, ამ ეკლესიის მადით იქნება დალოცვილი. გაზაფხული გვიან მოვა და როდის ამას მხოლოდ კალენდარი არ იტყვის, რადგან კლიმატი მკაცრია. წინ ახალი წელი და რამდენიმე დღესასწაულია, როცა ტაძარს მხოლოდ ერთი სანთელი არ გაანათებს. ზარს კი ისევ თავად დარეკავს. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ახლა საქართველოში ბიზნესის კეთება ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ბრიტანეთზე მარტივია. როცა ასეთი სათაურით კითხულობ ბლუმბერგზე ინფორმაციას, ნამდვილად საამაყოა და დამატებით მხოლოდ ის შეიძლება თქვა, რომ კიდევ უკეთესი შედეგისათვის გჭირდება მუშაობის გაგრძელება. ყველა მთავრობა საქართველოში მართლობის ამა თუ იმ ეტაპზე აუცილებელ მიზნად რეიტინგების გაუმჯობესებას და პრაქტიკაში კი ქვეყანაში წარმოების განვითარებას ისახავს. რითაც სხვადასხვა გზას ირჩევენ, მაგალითად გადასახადების შემცირებას, მოგების გადასახადის რეფორმას ან დღეგეს ავტომატური დაბრუნების
სისტემის ამოქმედებას. მეთოდები და მიდგომები წლების განმავლობაში და მთავრობების მიუხედავად განსხვავებულია. ამ ყველაფრის ფონზე რა იცვლება თავად ბიზნესისათვის პრაქტიკაში, ეს კიდევ ცალკე თემაა. ელენე კვანჯელაშვილი სტუმართან ერთად წარმოების სექტორის სწორედ ამ მიმართულებით, ანუ პრაქტიკაში არსებული პროგრესით და გამოწვევებით დაინტერესდა და დღეს სტუმართან ისაუბრებს. ელენე დილა მშვიდობის, მიხარია რომ საქმიანი დილას ტრადიციულად შემოუერთდი. დღეს რატომ აურჩიეთ ეს თემა და ვინ არის ამ შემთხვევაში ჩვენი სტუმარი, რატომ გადაწყდა რომ ამ მიმართულებით წავსულიყავით? ანა პრაქტიკულად შენ უკვე თქვი რატომ გადაწყდა რომ ამ მიმართულებით წავსულიყავით. ერთი არის თეორია და ის რიცხვები და რეიტინგებში პოზიციები, რომლებიც ნამდვილად საამაყოა და მეორეა პრაქტიკაში როგორ ხორციელდება, ესე ვთქვათ, ეს თეორია. ჩვენ გადავწყვიტეთ რომ იმ ადამიანებს, ვისაც სურს წარმოების სექტორში ჩართვას, მათ ვაჩვენოთ პრაქტიკულად რა შეიძლება იყოს ის მთავარი გამოწვევები, რაც შეიძლება მათ წინაშე დაადგეს და ვინ იქნებოდა, ასე ვთქვათ, ჩემი სტუმარი ამ თემაზე თუ არა, ბატონი რევაზ ვაშაკიძე, ჩირინას დამფუძნებელი. მოგესალმებით ვებინარზე, ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ და პასუხობთ ჩვენს შეკითხვებს. თქვენ ხართ ადამიანი, რომელსაც ძალიან დიდი გამოცდილება აქვს, ძალიან დიდი და წარმატებული წარმოების გამართვისთვის ამ ქვეყანაში. ამიტომ მოდით პირდაპირ დავიწყოთ საუბარი იმაზე, თუ რა უწყობს ხელს წარმოების განვითარებას ქვეყანაში და რა უშლის ხელს წარმოების განვითარებას ქვეყანაში და მინდა რომ სწორედ ისეთ ასპექტებზე გავამახვილოთ ყურადღება, რაც შეიძლება გარედან ჩვენთვის, როგორც გარედამკვირვებლისთვის, საერთოდ არ იყოს ხელმისაწვდომი და ამ პრობლემებს მხოლოდ პრაქტიკაში მუშაობა, ესე ვთქვათ, ასაჯარავდეს. დიდი მადლობა მოწვევისთვის. მივესალმებით თქვენ მაყურებელს და მე უშუალოდ განვიხილავ დღეს იმ საკითხებს, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია წარმოებისთვის და ჩემი აზრით უფრო მნიშვნელოვანი არის ჩვენი საქართველოს ეკონომიკური გუნდისთვის, რომელიც მე ვთვლი, რომ ზრუნავს განვითარდეს და ყველაფერი წარმატებული იყოს. ის რეიტინგი, რომელიც გამოქვეყნდა, ამერც მინდა მივესალმო და მოგხვდეთ თქვენ საქართველოს მთავრობას, ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის საქართველოს განვითარებისთვის. ეხლა პრობლემთან დაკავშირებით, რომელიც არსებობს, მე უფრო ფუნდამენტური საკითხით მინდა დავიწყო, რომ საქართველოს ბოლო წლებში მრავლად სხვადასხვა ქვეყნებთან დებს ხელშეკრულებას თავისუფალი ვაჭრობის შესახებ. მაგალითად, დადებულია თურქეთთან, დადებული არის ხელშეკრულება ევროკავშირთან, ჩინეთთან, ეხლა ცდილობენ დადონ ინდოეთთან, იაპონიასთან, ამერიკასთან და ასე შემდეგ. ეს ერთის მხრივ ასე ზედაპირულად თუ შევხედათ, მისასალმებელია, მაგრამ რეალობა უფრო სხვა სფეროში დევს. კერძოდ გეტყვით, თუ ავიღებთ თურქეთთან თავისუფალი ვაჭრობა არსებობს და მე გეტყვით, რომ ამ ვაჭრობის ხელშეკრულებას არსებობს დანართი, რომელშიც შესული არის საქართველოში რაც იწარმოებოდა, რაც ახლა იწარმოებოდა, მომავალში რაც იწარმოება, ყველაფერი და ამ პროდუქციაზე არის შეზღუდვები. კერძოდ გადასახადებია მაღალი, მაგალითად კომპანიას, ჩვენი კომპანიის, რომელიც ძირითადი პროდუქცია არის, როგორც ნედი, გაყინული ქათამი, საბროლო კოშკი, ჩვენ ვერ შეგვაქვს ჩინეთში. თურქეთში. და ეს შეზღუდვები არსებობს. და ჩემი აზრით ეს ხელშეკრულება უფრო დასახვეწი არის და ბევრი პროდუქტი, რომელიც საქართველოს შეიძლება იწარმოოს, რომ შევიდეს თურქეთში. თურქეთი არის ჩვენი დიდი მეზობელი და ჩვენზე ეკონომიურად ძლიერი არის. რაც შეეხება ვაჭრობას ხელშეკრულებას, რომელიც ჩვენ ფუნდამენტალური ხელშეკრულება მოვაწერეთ ევროკავშირთან და შესაბამისად ჩვენ ავიღეთ ვალდებულება, რომ ჩვენი საკანონმდებლო აქტები მოხდეს სინქრონიზაცია ევროკავშირთან, ეს ძალიან კარგია. მაგრამ ამის შემდეგ, როდესაც ჩვენ ხელშეკრულებას ვდებთ ჩინეთთან, ეს პრინციპში ტრაგიკულია. რატომ? იმიტომ, გეტყვით ხა რატომ? იმიტომ რომ ევროკავშირმა რომ დადოს ჩინეთთან არსებობს ხელშეკრულება თავისუფალ ვაჭრობაზე, გამომდინარე იქიდან, რომ სტანდარტები წარმოების, აგრეთვე ვეტერინარული სხვა პარამეტრები ჩინეთის წარმოების არის ძალიან დაბალი. ამიტომ ის ჩინეთის პროდუქციაზე თავისუფლად ევროკავშირში ვერ შევა.
ჩვენთან უკვე შემოდის. მაგალითად, ჩვენ როდესაც მოვაწერეთ თავისუფალ ვაჭრობაზე, იმპორტი საქართველოში მკვეთრად გაიზარდა და ექსპორტი საერთოდ არ გაზრდილა. ეს მოსალოდნელი იყო, ხა დიდი არაფერი არ არის. ცხადია და გათვლებშიც იდო ეს, რომ თავიდან ეს იქნება. თავიდან და მეც მასე იქნება. რატომ? იმიტომ ჩინეთი არის სოფლიო ქარხანა, რომელიც აწარმოებს ყველაფერს და ჩვენ მათ ვერაფერს ვერ დაუპირისპირებთ, რომ საქართველოში რაღაცა აწარმოებთ და შევიტანოთ ჩინეთში. მე მოგეუბით ერთ ფაქტს, ჩვენ ვაწარმოებთ ქათმს რო ვაწარმოებთ, ჩინეთში ძალიან პოპულარულია და მაღალი ფასით ქათმის ფეხები არის. ჩვენ დავიწყეთ ამ პროდუქციით ვეტერინარული სამსახურება საქართველოს სოფლის მეურნეობის სამინისტრომ, საგარეო საქმეთა სამინისტრომ დაახლოებით წელიწად ნახევრის წინ, რომ ჩვენ შეგვეტანა ეს პროდუქტი. წელიწად ნახევრის წინ და დღემდე ნებართვა არ არის გაცემული. როდესაც თავისუფალი ეკონომიური კავშირი გვაქვს ჩინეთთან. ეხლა რაც შეეხება თავად წარმოებას, ანუ რაღაც უნდა ვაწარმოოთ იმისთვის, რომ გავიტანოთ ამაზე. დასაკვირველია, თავარი რა არის, როდესაც იდება ასეთი ხელშეკრულებები, და ფუნდამენტი უნდა იყოს, რომ ჩვენ ვაწარმოოთ რაღაცა პროდუქცია, რომ გავიტანოთ. ან ჩვენ ვაწარმოოთ საქართველოსთვის მიზნით, რომ თქვათ იმპორტის შემცირდეს, ან გავიტანოთ. ამ ხრივ მე გეტყვით, რომ აი ეს ხელშეკრულებები საქართველოს წარმოებას არ ეხმარება და ვერც დაეხმარება. იმიტომ ჩვენ თუ რამეს ვაწარმოებთ, თქვათ საკვებ პროდუქტს რაღაცა, იქ ჩვენ ვერ შევიტანთ. ეს კანონი თავისუფალი ვაჭრობა ამას არ ითვალისწინებს. მე გეტყვით, რომ ევროკავშირშიც ასეა, იმიტომ რომ ჩვენი საწარმო ჩვენ რომელსაც გავხსენით, ჩვენ გვიდოდა ევროკავშირიდან შემოგვიყვანა რომ ვეტერინარული სამსახური რომ შეემოწმებინა ჩვენი საწარმო. და ჩვენ მივიღეთ პასუხი, რომ სანამ საქართველო არ იქნება მზად ვეტერინარული სამსახური, ჩვენ ვერ შევალთ ევროკავშირში. მე გეუბნებით ის რაც რეალობა არის. ჰარმონიზაციის პროცესი ჰარმონიზაციის პროცესი ძალიან გრძელი არის და მე გეტყვით, რომ არსეთი სოფლიოში ასეთი ქვეყანა არ არის დაინტერესებული ჩვენ აქ რაღაცა ვაწარმოოთ. და ჩვენ არ უნდა გქონდეს ილუზია, რომ ჩვენ აქ ვიღაცა მოვა დაიწყებს წარმოებას და მოხდება ადგილობრივი ბაზრისა და ექსპორტზე გასვლა. ამის ილუზიები ჩვენ არ უნდა გქონდეს. ეხლა გეტყვით, ძირითადი პრობლემა რა არის წარმოებაში. ნებისმიერ საწარმოში არსებობს საწარმო ნარჩენები. საწარმო ნარჩენები მაგალითად ჩვენი ფერმა ახლა საკმაოდ დიდი ზომის არის და ჩვენ ელემენტარულად ყოველ დღე დაახლოებით ტონა ნახევარი 2 ტონა საწარმო ნარჩენი გვაქვს ელემენტარულად ქათმის სახით. ისა ფერმებში არის ბუნებრივი დანაკარგი დაახლოებით 2-3% და შემდეგ ეს დანაკარგი ჩვენ საჭირო არ ან გავანადგუროთ, მაგრამ ჩვენ ვერ გავანადგურებთ თუ ჩვენ არ შემოვიყვანეთ საგადასახადონ არ ჩამოვიდა ადამიანი, არ შეგვიმოწმა ეს ჩვენი დაცემული ფრინველი და ამის შემდეგ ჩვენ შეგვიძლია ყოველთვის გავანადგუროთ. ეხლა ჩვენ ეს პროცესი არ მოხდა, მაშინ არ მოხდა, მაშინ ეს ბუნებრივად დაცემული ქათმები ჩაგვეთვლება, რომ ჩვენ ვაწარმოებთ, გავყიდეთ და მივიღეთ შემოსავალი. ანუ უკვე გადასახადებენ. ამას დაემატება დღდ დაემატება, მოგების გადასა და ყველაფერს. ეს არის როგორ გითხრათ ისეთ საგადასახადო კოდექსიდან ასე გამოდის. თუ ჩვენ არ მოვახდინეთ საგადასახადოდან ინსპექტორის მოყვანა შემოძება, მაშინ ეს შედის როგორც ჩვენ შემოსავალში. ანუ რა პრობლემა არის საგადასახადოდან რომ ინსპექტორი მოვიდეს, შეამოწმოს, ჩამოწეროს და ასე პრობლემა რა, ჩვენი უშუალო ორგანიზაცია, ჩვენი საწარმო გაბნეულია დაახლოებით ასე 35-40 კილომეტრის დიამეტრში. ერთ ადგილზე ჩვენ არა ვართ, გამომდინარე ვეტერინარული ნორმებიდან და შესაბამისად ჩვენ დაახლოებით ამ ყოველ დღე შეგვიძლია გამოიწვიოთ ადამიანი
დაახლოებით ჩვენ ვიხდით იქ 20 ლარს ერთი ადამიანის გამოძახებაზე, დაახლოებით დღეს შეიძლება 2-3 ადამიანი იყოს. შესაბამისად ჩვენ გარდაბნის რაიონის გვემსახურება და ეს ფაქტურად არის დიდი მანძილი, აღარ მახსოვს 40 კილომეტრი არის, უნდა ჩამოვიდეს ადამიანი, შეხედოს, დაამოწმოს და მე შეგვიძლია მის განადგურება. და ის განადგურების პროცესაც ესწრება. ანუ ეს დროში იჭიმება ამას. ეს დროში იჭიმება, მე გეტყვი კიდევ ჩვენი დიდი პრობლემა ჩვენ მიმართეთ საგადასახადოს, თქვა შაბათ-კვირას საგადასახადო არ მუშაობს. მაგრამ ქათამცხოვო ვერ აუგზავნოთ ბუნებრივ დაცემას. გამდინარე აქედან ფაქტიურად ფერმასთან ახლოს ეს დახოცილი ქათმები უბრალოდ გაფუჭდება, სუნია უნდა ბაქტერიული დაავადებები, ვირუსული დაავადებები, ძალიან საშიში არის. გქონიათ კომუნიკაცია ამ თემაზე ხელისუფლებასთან და საინტერესო რა არის? მოგეტყვით ახლა ჩვენ მე რის ქვამდა სადღეისო ჩვენ საგადასახადო ძალიან პროდუქტულად თანამშრომლობთ და ჩამოწერები და რაღაცები ხდება ავტომატურად ძირითადად და ჩვენ მადლობელი ვართ საგადასახადოში. ეხა ჩამოწერები ხდება ავტომატურად, რას გულისხმობს ამ პროცესის გარეშე? ჩვენ კომპიუტერში ავკრიფავთ, არა, და ისინი გეუბნებიან, რომ შეგიძლიათ გაანადგუროთ. შეგიძლიათ ეს ავტომატურად ხდება და მიუხედავად ამისა ავტომატურად ხდება, ჩვენ ყოველთვის მზად ვართ, რომ ეს ჩვენ დავახვედროთ და ყოველ ჩვენ ორგანიზაციაში დაახლოებით ამით დაკავებული არის 10 ადამიანი. რომელიც უმზადებს საგადასახადოს ინფორმით, წონის, ყველაფერს და მე ხდება ის განათლება. ეხლა საქმე რა ჩვენ გვგმარობს? ჩვენ კომპანიაში დაკავებული 10, მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ, ჩვენ წარმოება განვითარდეს, ყოველ საწარმოში მსგავსი პრობლემები იქნება. და სადღეისოდ ბევრი ადამიანი, რომელიც იწყებს ეს რაღაცის წარმოებას, ის როგორც წესი ამას ყურადღებას არ აქცევს. და თქვათ პრობლემები მე დიდი წარმოიქმნება შეიძლება იყოს აი რა პრობლემები წარმოიქმნება ანუ ეს არის ჯარიმები რომლებიც გადასახდელია თუ ეს ჯარიმები არის ერთი მხარე ჯარიმების ერთი მხარე არის მაგრამ არის შემთხვევები როდესაც ჩვენ ასე ნარჩენს ვერ ვაჩვენებთ მაგალითად ჩვენ გვაქვს ვაშლის საწყობი და ჩვენ რო შეგვაქვს ხილი საწყობში და რო გამოგვაქვს დაახლოებით 2-3% წონა არ არის. ორთქლდება. ჩვენ ამ ნარჩენს ვერავის ვერ ვაჩვენებთ. საგადასახადოს ვერ ვეთქვით, რომ მოვზადეთ არის ნახეთ. და შესაბამისად ეს პრობლემა იმ თვალსაზრისით არის, რომ ჩვენ დაახლოებით 40 ტონა ვიმცირდება წონაში ეს დიდი რაოდენობა არის 40 ტონა ასე ფულად ზერო გადავიყვანოთ ეს 50000 ლარზეც მეტი არის და შეიძლება საგადასახადომ ჩვენ თუ ეს არ ჩავთვალეთ ვითომ გავკიდეთ მაშინ შეიძლება სიცოცხლის დანაშაულიც აღიძრას ანუ რეალურად თქვენ გიწევთ გადასახადის გადახდა იმაზე რაც რეალურად აორთქლებულია რეალურად ასე გამოდის. ასე გამოდის. რას თავაზობთ ხელისუფლებას? რა მოდელს თავაზობთ? მეორეა რომ ხელისუფლებასაც, ანუ საგადასახადოს ამ შემთხვევაში აქვს ალბათ ის არგუმენტიც, რომ გადასახადების დამალვა არ მოხდეს, ხო? მაგალითად კომპანიამ არ თქვას, რომ იმაზე მეტი, ესე ვთქვათ, დანაკარგი ჰქონდა, ვიდრე სინამდვილეში ჰქონდა. ეს გიპასუხებთ ახლა მე სანამ დავიწყებდი წარმოების აშენებას მე მინდოდა სულ სხვა წარმოება გეტყვით ქიმიური სადაც ნარჩენი საერთოდ არ ჩანს და ვერც ერთი საგადასახადო ინსპექტორი ნარჩენს ვერ ნახა. მე მაგერით ბევრი რამ მორთქვა. მე ამიტომ ქიმიური წარმოებაზე უარი ვთქვი და ეს არის ქათმის წარმოება სადაც ნარჩენი ჩანს. და მე ჯერ კიდევ წინამთავრობასთან მქონდა სანამ დავიწყებდი აშენებას მოლაპარაკება რომ საგადასახადოში ცვლილები შეეტანათ ის ცვლილებები რომელიც საშუალებას მისცემს გადამხდელს გამომდინარე ტექნოლოგიური მდგომარეობიდან გამომდინარე რა ნორმები არის ამა თუ იმ სახეობის ჯიშის რაღაცი ან ტექნოლოგიური ხაზზე თვითონ მიიღოს დადგენილება რამდენი არის საწარმოო ნარჩენი და თვითონ იყოს ვალდებული ამ ნარჩენების განადგურებაზე და ყველა იმ ტექნოლოგიური პროცესზე.
მსგავსი წესები არის გერმანიაში. ის მთავრობა, რომელიც ჩვენ მოლაპარაკება ქონდა და თითქოს შეპირებული იყო რომ მიიღებდნენ, ის დღეს ახლა ციხეში ზის. ამის შემდეგ ჩვენ გავაგრძელეთ ეს ყველაფერი და ყველა მთავრობასთან, რომელიც ბოლო მთავრობის გარდა, ყველასაც ჩვენ ქონდა მოლაპარაკება, როგორც ეს იქნებოდა კომისია, მე დაპატიჟეს გერმანული ექსპერტები ამ თვალსაზრისით, რომ მისული ვიყავით ამ თვალსაზრისით და მე ისე ახალი მთავრობა არის. ის მთავრობა, რომელიც ახლა ბოლოს მოლაპარაკებას შინაგან საქმეთა სამინისტროში არის იქ მუშაობდა. ეს საკითხი იდება და იდება. ეს არის ჩემი აზრით ერთ-ერთი ძირითადი მიზეზი, რატომ არ იქნება საქართველოში საწარმოები. იმიტომ რომ ნებისმიერმა ინვესტორმა უნდა იცოდეს და გასაგები ნორმები უნდა იყოს, ნარჩენები როგორ უნდა აღრისხოს, როგორ უნდა გაანადგუროს და ყველაფერი ძალიან მნიშვნელოვანი არის. იქ რომ აქ ჩართულია გადასახადო ინსპექტორები, ეს საერთოდ ძალიან სრული უაზრობა გამომდინარე იქიდან, რომ საგადასახადო ინსპექციას შეუძლია შეამოწმოს ნებისმიერი საწარმო, თუ არ მოწოს ის ნარჩენები, რომლებიც ან მეტია, ან ცოტაა, ექსპერტიზა დანიშნოს და შესაბამისად მიიღოს ზომები. ეხლა ძალიან მარტივია. რაც უფრო ვალდებულებები და პასუხისმგებლობები ქვემოთ არის, ჩემი აზრით საგადასახადო ინსპექციას უფრო მეტი გავლენა ექნება ნებისმიერ საწარმოზე, ვიდრე დღევანდელ პირობებში. იმიტომ რომ დღეს ამასეთი შემოწმება სრული უაზრობა მიიღო. ეხლა მე გეტყვით ნარჩენებზე არა მარტო წარმოებაშია პრობლემა, მე გეტყვით რომ პრობლემები არის აი დიდ მაღაზიებშიც. ეხლა კარგად გაფიქრეთ, ხა მაღაზიაში ნებისმიერი სწრაფად ფულჭებადი პროდუქტი შეიძლება ფორმა შეიცვალოს, თქვა, ან აღარ იყოს ის გასაყიდი შესაძლებლად არ იყოს, რა უნდა გააკეთოს დიდმა მაღაზიამ, როგორ ფიქრობთ თქვენ? რა უნდა გააკეთოს? რა უნდა გააკეთოს? დიდ მაღაზიამ უნდა გამოიძახოს საგადასახადო იგივე პროცესი უნდა გაიაროს. აბსოლუტურად გამოიძახოს, მე ის მოვა, როდის მოკიდო გაურკვევარი ის. მე გეტყვით, რომ თბილისში არის დაახლოებით 4000-მდე კომერციული მაღაზია. და თქვენც კარგად იცით, რომ ყველამ რო დაიწყოს ამ საკანონმდებლო იმით მუშაობა, ამდენი ინსპექტორები არ ყავს და არც ექნება. და ეს უნდა გამოიძახოს, მე ის შეხედავს, მე დგას საუბარი გაფუჭებულია თქვა. ან ხორც ვერ ყიდის, გაშრან თუ რაღაცა და რა უნდა გააკეთოს. ხა ჩემი აზრით ის უნდა განადგურდეს. მაგრამ ჩემი აზრით ეთიკური თვალსაზრისით ხა საქართველოში სადაც ხალხი პროდუქციას ვერ იღებს და რაღაცა, ამ დროს შენ პროდუქცია გაანადგურო ძალიან ცუდია. ისე ექვემდებარება განადგურებას. მაგალითად რესტორნმა მოამზადა დიდი რაოდენობის პროდუქტი და არ მოვიდა სტუმარი, რა უნდა ქნას? იმას უნდა გადაუძახოს საგადასახადოს, ის მოვიდეს და დაესწროს როგორ განადგურდება ეს ყველაფერი. ანუ ეს არარეალურია ეს ყველაფერი. და რას სთავაზობთ კონკრეტულად? რას სთავაზობ შეთავაზება? ანუ რეკომენდაცია რა არის თქვენი ამ მიმართულებით? რა გაამარტივებდა? გერმანიის მაგალითი ავიღოთ, მე არ მინდა ხა მაინც ხა ჩემი შეთავაზება და გამარტივება. მაგრამ მაინც ეს არის საწარმოები. მე გესმით ხა ნებისმიერი კომერციული სტრუქტურა მიმართული არის რომ მიიღოს მოგება. ჩვენ კაპიტალიზმში ცხოვრობთ ახლა. ყველა არის მიმართული რომ მიიღოს მოგება. თუ მოგება და გაუმდინარეობს ამის აქედან გაუმდინარეობს. საბჭოთა წყობაში ხალხი როგორ მდიდრდებოდა? ძირითადად ისინი მდიდრდებოდნენ, რომ მიიღოთ წუნდებული პროდუქცია და ამით გამდიდრებული იყვნენ. ანუ გაეყიდათ ეს ყველაფერი. მოგება უნდა მიიღოს, მაგრამ ამავდროულად გადაიხადოს გადასახადიც, ხო? ხო. და ჩემი აზრით ყველაზე მართებული და ის არის, რომ ყველა ორგანიზაციაში უნდა შეიქმნას კოდექსი, საკუთარი კოდექსი, როგორ ნადგურდება ეს და ის პროდუქტი, როგორ და თუ პროდუქცია გაფუჭდა, ეს საჭირო არის ეს იყოს დანაკლისი და ეს არ შევიდეს მოგების გადასახადში.
დიახ, ოღონდ აქ არის აი ზუსტად ის დილემური ნაწილი, ანუ გერმანიის მოდელი ამ დილემას როგორ პასუხობს, რომ ეს არის ზუსტად იქიდან გამომდინარე, რომ მე როგორც ბიზნესმა მინდა რომ მოგება, მე მეკო არ დავამახინჯო, ესე ვთქვათ ის არ ამახინჯებთ, უყურე, თავარი არის, რომ საგადასახად უნდა სტრუქტურებმა, რომელიც გადამოსწრებები არის, არა, ზღვრები არ არის, უნდა იყვნენ ერთმანეთის თანამშრომლები დაკავებული. შესაბამისად, ის ნარჩენები, რომელიც ორგანიზაციაში წარმოიქმნება, ხა ჩვენ 6 წელია მუშაობ და ვიცით რა ნარჩენები წარმოიქმნება და შეგვიძლია გავწეროთ გამომდინარე ჩვენი ტექნოლოგიური საშუალებებით, რამდენი ნარჩენი წარმოიქმნება. ნებისმიერ მაღაზიაში ის ცდილობს, რომ პროდუქცია გაკიდოს და არა გადაყაროს, ხო? კომენტარები და გამომდინარე, იქაც არსებობს რაღაცა 1-2%, რომელიც განსაკუთრებით მაღლა ფუჭდება პროდუქციის, რომელიც ფუჭდება და ეს გადაყაროს. ან გადაყაროს, ან საქონლო აქცია ჩაატაროს, ბევრი პროდუქცია ხა, როგორ თქვენც კარგად იცით, ან ის რძის და მაწვის პროგრამსაც ვადები აქვს, რასაკეთებია, როდესაც განადგურების საშუალება რომ მარტივი იყოს, განადგურება. ამიტომ იწყებენ იმების გადაყრას, თარიღების და ფაქტურად ჩვენ ამთმერე ვადაგასულ პროდუქციას. ეს კანონი არის შესაძლებელი თავიდან ბოლომდე და თავიდან ბოლომდე არის თავიდან გადასაწერი. გაქვთ მოლოდინი რომ დავუშვათ ახლა ეს ხელისუფლება მაინც მოგისმენთ ამ მიმართულებით. მე თქვით რომ აი ბოლო მთავრობასთან არ გქონიათ კომუნიკაცია ამ თემასთან დაკავშირებით. არ გქონია კომუნიკაცია, მაგრამ ეს მე გეტყვით ხა მთავრობა როდესაც მოდის, ცდილობს რომ გადაჭრას ბევრი შემოსავალი მიიღოს საგადასახადო, გადაჭრას პრობლემები უმუშევართან დაკავშირებით და ერთ-ერთი საშუალების არის წარმოების განვითარება. ნამდვილად და ამაც შეგვახსენა რომ ესე ვთქვათ ყველა ხელისუფლებას აქვს დეკლარირებულად ეს მიზანი და ამას ცდილობს სხვადასხვა გზებით, ანუ თქვა კიდეც ხო მოგების გადასახადის რეფორმა, დეგეგეს ავტომატური დაბრუნება. თქვენ ახლა მეუბნებით რომ პრაქტიკულად ამ ტიპის რეფორმები უფრო მეტად კოსმეტიკური ცვლილებები გამოდის, თქვენი ვესაუბრებენ რომ ვიმსჯელოთ ამ ტიპის საგადასახადო კანონმდებლობა არ გაიმართება. ეს არის თქვენი პოზიცია ამ შემთხვევაში. რაც ახლა ხდება, რაც მეც მივესალმები ამ ცვლილებებს, ჩემი აზრით ეს მთავრობის ერთ-ერთი მიზანი არის, რომ ჩვენ აი ესეთი რეიტინგებში მაღალი ადგილი დავიჯეროთ, მაგრამ თქვენ თუ ვატყობთ, ჩვენ რაც უფრო მაღალ რეიტინგში მიდივართ, გაჭირებული ხალხის რაოდენობა იზრდება. ეს არ არის კავშირში ერთმანეთთან და უფრო ბევრი ხალხისთვის ახლა რომელიც გაჭირებულია, ეს უფრო სასაცილო არის. ჩვენ გავართ დანიასთან და ჰოლანდიასთან და გერმანიასთან და გაჭირება ძალიან მაღალია. ამიტომ უფრო მეტი ყურადღება უნდა მიექცეს წარმოებას და უფრო მიმზიდველი იყოს ინვესტორებისათვის წარმოება. მაგრამ ეს არაერთი პრობლემა არის და მე თუ გექნება დრო შეგვიძლიათ ძალიან დიდი მადლობა. მე მგონი დღეს შეგვიძლია რომ ისე ვთქვათ კონცენტრირდეთ ამ პრობლემაზე და შემდგომ უკვე კიდევ ერთხელ მოგიწევთ და უკვე ვისაუბროთ იმ პრობლემებზეც, რა პრობლემები შეიძლება თანმდევი იყოს ამ ფუნდამენტური პრობლემის, როგორც თქვენ ამას ამბობთ საგადასახადოსთან მიმართებით. ანა, გიბრუნდები მადლობა ელენე. საქმიანი დილა სამით ვაჯამებთ ვასრულებთ, თუმცა შენ მეყურებელს ვერაფერ დაემშვიდობები, სულ რამდენიმე წუთში უნდა დაიწყოს ქალების ნარატივი და ანალიტიკის ძალიან საინტერესო ეთერი, თუმცა იქამდე დღის იქაც ვაშეკიცე, ოღონდ უკვე აღარ ბატონი რევაზი, დღეს რევაზ ვაშეკიცეს ჩინას დაფუძნებელ საქმიანი დილის ბოლო ბლოკში მასპინძლობდით. გემშვიდობები თორშაბათამდე ბედნიერ უქმეებს გისურვებთ და რა თქმა უნდა გიტოვებთ პირველი დღის ამბების ეთერს ძალიან საინტერესო ამბებით და სიახლეებით.